მოგესალმებით, ეთერში გადაცემა პოლიტიკური სპექტრი. Მე კი ამ გადაცემის წამყვანი გვანცა ციკლაური გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან: პოლიტიკური გაერთიანება, ნაციონალური მოძრაობის მუხიანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გიორგი ჟამუტაშვილი და ასევე პოლიტიკური გაერთიანება, მემარცხენე ალიანსის პოლიტიკური მდივანი არჩილ ბენიძე. მოგესალმებით, ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში სტუმრობისთვის. პირველ რიგში შევაფასოთ ის გარემო, რა გარემოშიც გიწევთ ყოველდღიურად მუშაობა. ბატონო, არჩევთ თქვენგან რომ დავიწყოთ. გარემო ნამდვილად არ არის ისეთი, რომ დავიწყოთ იმით, რომ ხალხი ნიჰილისტურად არის ამარჩევნებისთვის განწყობილი, უკვე დაიღალა ზედმეტი დაპირებებისგან. რეალურად ხალხი 25 წელია უკვე ისმის დაპირებებს, ხოლო დაპირებებს და რეალური საქმით არავინ არაფერს არ აკეთებს. აქედან გამომდინარე, მე ჩემი წარმოდგენით იქნება ნაკლებად აქტივობა, მაგრამ მე მინდა ჩვენს მოსახლეობას მოუწოდო, რომ მეტად აქტიური იყვნენ, იმიტომ რომ ძალა არის ხალხის ხელში და არა ხელისუფლების ხელში და ოპოზიციის ხელში. ისინი რასაც გადაწყვეტავენ, როგორც გადაწყვეტავენ, ისე იქნება მათი მომავალი ადგილობრივი თვითმმართველობებში შექმნილი პრობლემების მოგვარება. თუ აირჩევენ ისევ და ისევ იმ ხელისუფლებას, რომელიც დღეს არის, და მათ მიცემენ იმ ძალას, რა ძალაც დღეის მდგომარეობით პარლამენტში თუ თვითმმართველობებში აქვს წარმოდგენილი, მაშინ ნუ რას უკაცრავად და მაშინ მოითმინონ ეს 4 წელიწადი. თუ წინა ხელისუფლებას დაუჭერენ, წინა ხელისუფლების პერიოდში ნახეს რა იყო და როგორ იყო და რა მდგომარეობაში იყო ჩვენი ამომრჩეველი და მოსახლეობა. აქედან გამომდინარე, რეალურად სუფთა ძალები უნდა მოვიდნენ თვითმმართველობებში, რომლებიც არ არიან გასვლები და შემჩნეულები იმ ძველ თუ ახალ ხელისუფლებასთან და რეალურად დაიწყოს ადგილობრივ თვითმმართველობის თემებში იმ პრობლემების მოგვარება, რა პრობლემებიც უამრავია რაიონებში, დედაქალაქში და მთლიანად საქართველოში. აქედან გამომდინარე, მე მაქსიმალური მობილიზებისკენ მინდა მოუწოდო მოსახლეობას, ნუ ჩათვლიან იმას, რომ მაინც არაფერი არ შეიძლება, თუ შესაძლებელია მათ უნდა შეცვალონ. შეუცვლელი არ არის. შეხვედრების დროს გამოიკვეთა მინისტრის დამოკიდება. ისეთი, რომ სულ ერთია უკვე მათთვის არჩევნებზე მივლენ თუ არ მივლენ. აქედან გამომდინარე, ნიჰილიზმი აწყობს როგორც ხელისუფლებას, ისე აი ბითომ ოპოზიციას, რომელიც იყო 9 წელიწად ხელისუფლებაში და რეალურად რა შექმნა ის ჩვენ ნახეთ და მათ კი ყავთ საკუთარი რაღაც 3%-ია თუ 4%-ია თუ 5% დარჩენილი წინა ხელისუფლებას ამორჩეველი, მაგრამ რეალურად სურათი არაფრით არ შეიცვლება. მინდა მოუწოდო ისევ და ისევ საქართველოს მოსახლეობას ამორჩეველს, რომ მოვიდნენ არჩევნებზე, იაქტიურონ, რათა შეცვალონ მათი მომავალი. ბატონ გიორგი, თქვენ როგორ შეაფასებთ წინასაარჩევნო გარემოს? რამდენად ობიექტურია ვითარება თქვენ? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ის ობიექტურია თუ არაობიექტური, ამას განსაზღვრავს ერთი კონკრეტული ფაქტი, რომ ქართული ოცნება ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს წინასაარჩევნოდ. რამდენიმე სიუჟეტია, უკვე არაერთი სიუჟეტია გასული, როგორც არის საბავშვო ბაღის თანამშრომლების, სკოლის მოსწავლეების, სკოლის პედაგოგები, დირექტორები მიყავთ საარჩევნო შეხვედრებზე, ასე ვთქვათ, აშენებენ იმით, რომ განთავისუფლებენ მათ სამსახურიდან, თუ არ შემოხაზავენ 4-ხედათან 3-ხედათ სავაჭრო სამსახურში მომუშავე პიროვნების საარჩევნო ბიულეტინს, იმით, რომ მათ ამის გადამოწმების შესაძლებლობა აქვს თითქოს და ასე ტყვილი არის, მაგრამ ხალხში მაინც ასეთი ინფორმაცია სავრცელებენ. ასევე აქვთ უზარმაზარი დაფინანსება, ყველა ის არასწორი ტენდერი და პირდაპირ მიხედვით გახოცებული ხელშეკრულებები, რომელთაც შემოსავლე მიიღეს ვითომ ბიზნესმენებმა, რადგან ისინი ხოლმე ხელისუფლებას ასოცირებული პიროვნებების ახლობლები არიან, ან თვითონ არიან ხელისუფლების წევრები დეპუტატობის სახით თუ მინისტრების სახით, მათ მიიღეს შემოსავლები არაკანონიერი გზით, ან ხელშეკრულებით, რომელიც გაუფორმდა და ამასის სახით გადაერიცხათ მილიონიდან, თქვა მილიონი ლარიცხებულების ხელშეკრულები და 900,000 ამასის სახით გადაერიცხა, რაც მონსესი არის, და ამ თანხიდან ნაწილი ისევ შეაქვთ ქართული ოცნების დაფინანსებლად და შემოზიდრულების სახით. თავისთავად ამ ფულს, იგივე ჩვენი ხალხის ბიუჯეტიდან წასული ფულს, ხალხის ფულს, ქართული ოცნებას უკანუბრუნებენ ეს ბიზნესმენები და ქართული ოცნება ხარჯავს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ მოატყუოს ქართული მოსახლეობა და უთხრას, რომ
Arapeli არ შეიძლება ისევ ისეთი უიმედება, უტიფრობა და უსაქმრობა იქნება თბილისმერეში, რაც იყო წინა სამი წლის განმავლობაში და იგივეს გააგრძელებს და დანერგოს ხალხში დავეთახმები ამ შემთხვევაში ერთადერთ რამეში ბატონ არჩილს რომ ნიჰილიზმი არის პირველი მთავარი წერტილი, მაგრამ ჩვენ ნაციონალური მოძრაობის ყველა მაჟორიტარების კანდიდატები და დეპუტატობის კანდიდატები საკრებულოში დავდივართ კარდაკარ ასევე მერობის კანდიდატი ხვდებით მოსახლეობას და მოსახლეობის განწყობა შეცვლილი არის წინა არჩევნებთან შედარებით პირიქით უფრო მეტი ადამიანი გამოხატავს უკმაყოფილებას ხელისუფლების მიმართ და შესაბამისად ეს მაგალითი კატეგორი აქტივობა იქნება დიახ აქტივობა ზოგადად თვითონ არჩევნებზე ყოველთვის დაბალი არის მაგრამ ამ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ რომ აქტივობა იმ საკმარისი იქნება რომ ქართული ოცნება არჩევნებზე დავამარცხოთ და შეიძლება კი დაიდოს ის რომ ოპოზიციურმა პარტიამ გამოიმარჯოს და დარწმუნებული ვარ ეს იქნება ჩვენი მოძრაობა მარტო მარშალს ერთამე შევახსენებთ რომ ჩვენს მიერ დატოვებულ ქვეყანა აშენებულ სახელმწიფოზე ზუსტად აშენებულ იმ 2003 წლის და 2012 წლის სახელმწიფო აშენებულ თუ დაშენებულ დაშინებულ აშენებულ სახელმწიფო მაგაზეც მოგახსენებთ ბატონო არჩი დგას დღევანდელი ქართული ოცნება ზუსტად 700 მილიონი იყო ბიუჯეტი და 8 მილიარდამდე დაუტოვეთ ბიუჯეტი ქართული ჯარის შექმენი, რომელიც ის ასე ვთქვათ, დეზერტირობა, ჩოლერმონტიყო და ყובה აღჭურვილობა საერთოდ არ გააჩნდა მეცნიერულ სახელოდ ესე ჯარში 90-იან წლებში და საერთოდ არაფერი არ გაგვაჩნდა ქართული ჯარის შექმენით, ქართული პოლიციის შექმენით და გავაუქმეთ საბჭოთა მენტალიტეტის მილიცია, ასევე შექმენით სამუშაო ადგილები, ხელფასები გავზარდეთ, გადასახადები შევამციერეთ 6 გადასახადამდე და ბიზნესის ფული გაუჩინეთ, უამრავი ბიზნესის ფული. ბიზნეს ბიზნესმენებს სახში უვარდებოდით, ფულს აკლებდით. წინა საარჩევნო გარემოზე ლაპარაკობთ და ამბობთ რომ ბიზნესი და ფინანსებაო დღეს ქართული ოცნებაო და ზუსტად ბიზნესები და ფინანსება მე არ მითხრა ბიზნესი და ფინანსება იმ ადამიანებს რა არის ცით სამწუხარო მაჟორიტარები არიან და ისინი აფინანსებენ თორე ჩვენ შეგვენთ ბიზნესს ზუსტად ჩვენ გაუჩინეთ ფული და დღეს რო ფული ტრიალებს ქართულ ქვეყანაში ეს არის ნაციონალური მოძრაობის დამსახურება მე არ ყოფილვარ წინა ხელისუფლების წარმომადგენელი სხვადასხვა ადვოკატები ხავდა ბევრი ისეთ ადამიანს ვიცავდი რომლის უფლებების წინა ხელისუფლების დროს დაიღვა ამასაც ვაღიარებ და ნაციონალური მოძრაობა ის გუნდი არის და უცოდ იმიტომ არის ახლა მე ნაციონალური მოძრაობას რომელიც აღიარებს თავის დაშვებულ შეზომებს რომელი დანაშაული აღიარა ნაციონალური მოძრაობა რომელი დანაშაული აღიარა დანაშაული შეზომებს აღიარა დანაშაულები არა თქვენ თვითონ ამბობთ რომ იმ ადამიანებს ვიცავდიო რომლებიც ხო დაიჩამდნენ იმ ხელისუფლების დროს და ვინ დაისაჯა და ვინ აღიარა რომ მაშინ დარგოებდნენ ამ ეგეთ დანაშაულები თქვენ რასაც გულთ მე ვიცახი დარგოებდნენ დარგოებდნენ და დანაშაულები სხვადასხვა რაღაცეები არის იმ დარგოებთან დაკავშირებით მე ვიცავდი მეთქი როგორც კერძო პირს ასე იურდული მე თვითონ გახდით რეპრესირებული წინა ხელისუფლების დროს რეკავი უკანონო პატიმრობაში რომელიც აღიარა საქართველოს სასამართლო იტალიის რესპუბლიკა მოიცა პოლიტიკური დევნილის სტატუსი, მაგრამ დასჯილი არავინ არ არის და არავის არ უღიარებია ეს რომ კონკრეტულ ჩემზე არ არის უამრავი ადამიანი. მე კონკრეტულ თემაზე და ამ ვერაფერს ვერ გიპასუხებ თქვენ თემასთან დაკავშირებით, რაც შეეხება ზოგადად სიტუაციას, ქვეყანა აშენდა და იმ აშენებულზე ქართული ოცნება ეხლა ანგრევს და უკან-უკან მიდის. როგორც ეკონომიკური ზრდით, ასევე ესი აღარ გაძლია იმის მერე 30 ლარად გაზარდეს ხოლმე და ხოლმე და დაპირება იყო 120 ლარი უნდა გაქონდეს სოციალურ დახმარებებზე ხალხს უხსნიან აი მაგარ მუხიაში მე შევდი ადამიანს რომელსაც მიშა ხიზანიშვილი ქვია და სახლს კარები არ აქვს კორპუსში ცხოვრობს მუხიაში მე-16 კორპუსში მე-4 ა მიკროში და სახლის კარები არ აქვს სოციალური დახმარება მოუხსნეს სახლში არანაირი ავეჯი არ არის და სოციალური დახმარება გამადებიანს მოხსნელი ასევე ეს საფუძველზე მოიხსნეს უბრალოდ მოუხსნეს არ ვიცი ეს ნონსენსია ჩვენ განცხადება ეხლა სოციალური დახმარების სოციალური მოსახლეობის სამსახური აკეთებს განცხადებას რომ განცხადებით ბატონო მიშა მოკმართოსო და გამოიკვლოთ რომ რატომ მოიხსნათო და ჩვენ ხელახლა განვიკვლოთ მისაკითხს კაცშია საჭმელი არ აქვს და ჩვენ გამოვიკვლოთ მთელი ავჭალა ერთის დასახლება მუხიანში სადაც მთელ გაყოლებაზე გაიყვანეს წყალი და ის ზუსტად ნაციონალური მოძრაობის ხანდაჭერი ერთი ქალბატონი ცხოვრობს იზოლდა ბარკალაია და 2 მეტრამდეა მილი მიყვანილი მთელ დასახლებაში გაიყვანეს და ამ ოჯახს არ მიუყვანეს ამ ქალბატონს უბრალოდ არ მიყვანეს იმიტომ რომ სოციალურ დაუცველია ვარჩენან დაკარგული არის და შვილ დარე და ამის გამო არ გაუყვანე დანაშაული ამ ხელისუფლების მაგასაო ზუსტად ვინც არაფრის კეთილებელები იყავ ნაციონალური მოძრაობა და ხელი განაკრები ვინც ყავდა საქართველოს ხო მიშას მერე შეიქმნა საერთო აბა რა შეიქმნა ხო რანაირი შეიარაღება რანაირი იარაღსაც ყიდულობდით დღეს ვენმა ერთ-ერთი ლიდერ ვართ
Same ერთ-ერთი მა ლიდერმა განცხადება გააკეთა კეზერაშვილმა. მაშინ არ არის მე არ ყოფილვარ კეზერაშვილთან. Same ერთ-ერთი მა ლიდერმა ხო მელი არის მე მგონი თქვენი ერთ-ერთი ლიდერი ხო? მას ბრალი დადო კეზერაშვილს რომელიც იყო თავდაცვის მინისტრი, რომელიც იყო შემოსავლების სამსახურის უფროსი გახდა ფინანსური პოლიციის უფროსი. ზუსტად იმ კეზერაშვილის წარმეული ფული ფინანსდებოდა ნაციონალური მოძრაობა და როდესაც დაფინანსება შეგიწყვიტა მაშინ გახდა კორუპირებული. აი ეს არის ზუსტად და მოსახლეობა კარგად უნდა იცოდეს რომ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ეთნობა არაფრის კეთებელი არ არის. ლეგალურად თქვი ნაციონალური მოძრაობა კეზერაშვილს გარანტო საფინანსებო და შეგიძლიათ გადაამოწოთ ეს. ეს არის თქვილი და უბრალოდ მოსახლეობისთვის ნათქვამი. ნაციონალური მოძრაობა ფინანსდებოდა მისი აქტივისტებს რომელიც არა 3.5%-ია არამედ 30%-ზე მეტი არიან და ამ არჩევნებზე კიდევ უკეთეს შედეგს ასდავდნენ. და არჩევნები გასასვლელს ვის რამდენი რეიტინგი აქვს? მე სხვა თქვენ პარტიის რეიტინგზე საერთოდ არ ვილაპარაკებ. ნუ არჩევნების ბოლო შედეგები თვითონ ცხადყოს 2002 წლის შემდეგ თქვენ პარტიის რეიტინგი. რომელი ჩვენი პარტია სულ 3 წელია რაც ჩამოყალიბდა, ჩვენ გამოვეყავით იგივე ნაციონალური მოძრაობის სატელიტი რო გახდა შალვა ნათელაშვილი და მისი თამაში დაიწყო და ბანოსგან ქულების აღება დაიწყო ხო? აი ზუსტად მაშინ გამოვეყავით და 3 წელი რა თქმა უნდა და ყველა იმასთან და თქვენ ესე იგი მემარცხენე ალიანსთან კი ბატონო მე მემარცხენე ალიანსს გავშალე 2016 წლის ოქტომბერში გამოჩნდა პოლიტიკები და ფორმულობა სამდენი ადამიანის 100 მილიონზე მეტ ადამიანს დაუჭირა იმარჯვენა. ხო, ეხლა გაიწავოს და ნახოთ ჩემო გომას დავიდა. ჩვენ არ დავიწყეთ ისინი წავიდნენ ვისაც გული უნდა და ბევრად და ის ახალხი წავიდა და ზუსტად ამით მოხდა გამოჩნდა. არ კორუმპირებულები იყავით, ითავიდან ბოლომდე ნაციონალურ მოძრაობას თავიდან განაყარები. ვიდაცაც მეტი შემდა ვიდაცაც და გამოიშურა ის ახალხი ვის კორუმციაში იყო და ეზერაშვილი როგორ არის პოპულარული? ნუ ვიკამათებთ იმაზე რომ საზოგადოებაში ეზერაშვილი იყო თუ არა კორუმპირებული. თქვენ როგორც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა მიმასწრეთ ეზერაშვილმა მიიტაცა თუ არა ხალხის ფული? ეზერაშვილმა ხალხის ფული მიიტაცა თუ არა ეს უნდა დადგეს საგამომძიებო ორგანო. არა, თქვენმა ლიდერმა განაცხადა თქო ეს რომ ეზერაშვილმა მიიტაცა, ახლა ყველაფერს ვეთახმეთ. ანუ მიიტაცა ხო? ის იყო თქვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი ეზერაშვილი. ქართული ჩარის ფუძემდებელი როგორც თქვენ აღარ საიდანაც მილიონები შეო და მილიარდები არასოდეს არ შეუკვნე ქართული ჯარი ეზერაშვილს. ეს თქვილია და არც არავის არ უკვე ეს თქვენ რო შეიძლება აბარამიზებში ნო მოდი ჯობია ისაუბროთ მიგო ქართული ჯარის შექმნაში და ხალხის ხოცვაში აბარამიზებს ფათაშორის ბარამი გიორგი ბარამიძეს დამსახურება ოქროაშვილმა შექმნა წელს ომის დროს თქვენი თავდაცვის მინისტრები უნდა ჩამოგითვალოთ ბარამიძე ოქროაშვილი კეზერაშვილი ახალაია როლერმა შექმნა ერთი ქართული ჯარი ყველა შექმნა ვინც ქართული ახალგაზრდობაში მონაწილეობდა ხო კონკრეტულად მოსახლე სახელმწიფო ჩამოყალიბდა და დღესო ტელევიზია მედია არის დღეს რო მეტად ამორჩეულობა გეა თქვენ თვითონ თუ ჯეროთ ამავსადების გასასწორებლად ამორჩეულებს ჯერა და ზუსტად მაგიტომაც აუცილებლად 20 ოქტომბერს მუხიაში დავასრულებთ ქართული ოსნების და ქეთევან ჯოხაძის მმართველობას. მოდი უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ მე მგონი საზოგადოებისთვის დღეს მნიშვნელოვანია თქვენი ხედვები თუ როგორ აპირებთ კონკრეტულად რის შეცვლას აპირებთ რა გეგმები გაქვთ იმ შემთხვევაში თუ მოხვალთ ხელისუფლებაში და გადაიბარებთ მართლობას. ბატონო არჩილ მოდით ვისაუბროთ ჯერ თქვენგან დავიწყოთ ისევ თქვენს პროგრამულ ხედვებზე. როგორც დედაქალაქში ასევე რეგიონებში არის უამრავი პრობლემები ეს გადაცემა არ ეყოფა მე მგონი ამ პრობლემების ჩამოსვლაში. ძირითადად რო გამოვა და რაც შეეხება აი თვითმართველობას და მისი გადაჭრის დღეს თვითმართველობის არჩევნების დროს რატომ ჩემ და გასაკვირვად ხო ხალხს პირდებია რომ პენსიას მოგიმატებ თუ პენსიას თვითმართველობა ვერანაირად ვერ მოუმატებს და ეს არის ერთ-ერთი ბლეფი კიდე რომელსაც ახორციელებს როგორც ნაციონალური მოძრაობა ასევე რამოდენიმე პარტია იმიტომ რომ თვითმართველობის გადასაწყვეტი ნამდვილად არ არის და ვერ გადაწყვეტავს ეს არის მოტყუება ხალხის აუნჩევლის რომ პენსიას მოუმატებენ თუ რაღაცას გაუკეთებენ მაგდაგვარს თუ ასე შემდეგ პრობლემები ბევრია, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურები, ინფრასტრუქტურული გადაადგილების, მე აი გადაცემაში რომ მოვდიოდი, დაახლოებით 40-45 წუთი დამჭირდა ერთი ადგილიდან დედაქალაქში გადაადგილება, მეორე არ არის ჩვენ დედაქალაქი იმ ხელა მასშტაბების რო თქვა, ამ ხელა დრო ჭირდებოდეს, იმიტომ რომ ტრანსპორტის თვალსაზრისით არის ქაოსი, პარკირების თვალსაზრისით არის ხმადაღებული სიტი პარკი, რომელიც არის და ნაციონალური მოძრაობის დროს კი უგულავა რახელ შკულებელს დატო ამ სიტი პარკთან მოგეხსენება და ეს არის კაბალური და ქვეყნის საწინააღმდეგო დედაქალაქის საწინააღმდეგო ხელშეკრულებაა, იმიტომ რომ ვერანაირად თავიდან ვერ მოვიცილეთ. კაპიკი ინვესტიცია არ ჩაუდიათ და მილიონებს იჯიბებენ ყოველთვიურად ჯიბეში იდებენ. პრობლემა არის, იმიტომ რომ როდესაც პარკირება არ არის, მანქანები იძულებულია გაჩერდეს ამ ტროტუარებზე
ამ დროს ფეხით მოსიარულეებთვის არ არის საშუალება რომ გადაადგილდეს, ან და ვიწრო ქუჩებზე ისევ ჩახერგილია ეს მანქანები და რა თქმა უნდა სიტი პარკმა და აი მითმა აი წილები რომ ვამბობდი და წილები მისდიოდა ხო გულავას ჯიბეში მიდიოდა ზუსტად აი სიტი პარკიდან ამოღებული თანხები. ეს პრობლემა არის. პრობლემა არის რა თქმა უნდა უამრავი სანიაღრე სისტემები, წყალი, კანალიზაცია, სახურავები, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალო და რომელი ერთს უნდა მიანიჭოს ადამიანმა პრიორიტეტი. ეს დედაქალაქში, თორე რეგიონებში უფრო სასწაული ხდება 21 საუკუნეში, 21 საუკუნეში არ შეიძლება რომ მოსახლეობა იყოს წყლისა და კანალიზაციის გარეშე. პირველ ყოფილ წყობილებაში არ იყო ესეთი მდგომარეობა, რომ ადამიანს კილომეტრები სჭირდებოდეს გაიაროს იმისთვის, რომ წყალი მოიტანოს დასალევი სახლისთვის და ბავშვ საჭმელი რომ დაუმზადოს. ასე რომ პრობლემები ბევრია, უნდა მოეშვას ხელისუფლება, დღევანდელი ხელისუფლება თუ წინა ხელისუფლება, აი პოპულისტური განცხადებების გაკეთებას რეალურად მათაც ჰქონდათ დრო და წინა ხელისუფლებასაც ჰქონდათ დრო იმისა, რომ ეს პრობლემები, ელემენტარული პრობლემები, რომელსაც ჭირდება სწრაფი რეაგირება, ისინი გამოსწორებულიყო და მათ კეთილდღეობაზე, პრემიებზე, დანამატებზე არეზრუნათ და პირადი კეთილდღეობისთვის არეზრუნათ, ხო დღეს მოსახლეობაში სხვა მდგომარეობა იქნებოდა და მათი მოთხოვნები სხვა მიმართულებით იქნებოდა დასმული და არა წყალზე ვთქვა და კანალიზაციაზე. ეს პრობლემა უნდა მოგვარდეს იმით, რომ უნდა ქონდეს ხალხს ბერკეტი ხელისუფლება, ნებისმიერი ხელისუფლება. ჩვენ რომ ვაშა ურათი ავირჩევთ თუ ერთ თუ მეორე პარტიას, ხომ ისინი მერე იყვნებიან და ხალხი იმ წუთიდანვე, რა წუთასაც შემაჯამებელი ოქმები დაიწერება, იმ წუთიდანვე ავიწყდებათ აუმჩეველიც და მათი პრობლემების და გადადიან საკუთარი კეთილდღეობისთვის. აქედან გამომდინარე, არც ერთი პარტია არ უნდა, მე იმის ამბიცია და პრეტენზია არ მაქვს ნამდვილად, რომ პირველ ადგილზე გავალ და რაღაცას შევცული, მაგრამ იმდენი ძალა უნდა მოქცეს ჩვენმა აუნჩეველმა, რომ რეალურად ვაკონტროლოთ ხელისუფლება თუ რას ხარჯავს, როგორ ხარჯავს. მათ არ უნდა ქონდეთ იმის საშუალება, რომ საკრებულოს ბიუჯეტი მიიღონ ისე, როგორც მათ უნდათ, თუ რაღაცა შეთანხმება არ მოხდება ოპოზიციასთან, იმიტომ რომ დათმობებზე უნდა წავიდეს ხელისუფლება, რათა ქვეყნისთვის, ხალხისთვის რეალური პრობლემების მოგვარება მოხდეს. აქედან გამომდინარე, მე ისევ და ისევ მინდა აუნჩეველს, ჩვენს გონიერ ხალხს უთხრა, ნუ მიცემთ ძალაუფლებას, დიდ ძალაუფლებას ნურავის, გადაუნაწილეთ თქვენს მიერ რჩეულებს. ისეთ ადამიანებს, რომლებიც არ არიან ისევ და ისევ ვამბობ, გასულები ნაციონალურ მოძრაობასთან, რაღაც ალიანსებში, ასევე ქართულ ოცნებასთან, რაღაც გარიგებებში, მიეცით ხმა სუფთა წარსულის მქონე ხალხს. ბატონ გიორგი, თქვენ რომელ პრობლემებს გამოყოფთით და მოგვარების გზებზეც რომ გვესაუბროთ, როგორ გესახებათ? მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, პირველი ის რომ მე შევესწრო, ბოდიში სანამ გიორგი იტყოდეს, კიდე ერთი ქართულ ოცნებაზე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ შევედით საკანონმდებლო ინიციატივით, რომ აი ეს ყმადაღებული სიტი პარკი, ხო, რომელსაც ვერაფერი ვერ მოუხერხეს, ერთი კანონის მიღება იყო საჭირო, რომ ამ ჯარიმების და საჯარიმოზე ამ ავტომობილების გადაყვანის პრიორიტეტი ქონოდა მხოლოდ და მხოლოდ პატრულს. დიახ. მეტი არ არის. ეს პრობლემა აღარ იქნებოდა დღეს, იმიტომ რომ მათ თუ ეს ბერკეტები არ ექნებოდათ, რა თქმა უნდა, მათთვის უკვე ინტერესი დაკარგული იქნებოდა აქ ფუნქციონირება და ქართულმა ოცნებამ ესეც ვერ გავედა, ანუ მათ ეშინიათ, რომ ვიღაცამ რაღაცა არაუგოროს, რაღაცა პიარი, ანუ შეშინებულ პოზიციაში არიან ნებისმიერი. ეს პოპულარული იქნება თუ არაპოპულარული გადაწყვეტილებები, ანუ უნდა მიიღო, შეიძლება იმ წუთას არაპოპულარული გადაწყვეტილება იყოს, მაგრამ ხალხისთვის საკეთილდღეო იყოს და აქედან გამომდინარე ვიღაცის რაღაცა პიარების შიშით, ხო, ქვეყანა არასდროს არ აღმოჩნდება. კარგი, მადლობთ. დიახ. თქვენ კითხვასთან დაკავშირებით მოახსენებთ, მე ახლა შევესწრებ, რომ მუხიანთან დაკავშირებით ვილაპარაკო და მუხიანის პრობლემები აქვს აბსურდულად ყველა თბილისის მოსახლეობას. პრობლემები არის იდენტური. მინდა მოგახსენოთ, რომ არის უამრავი სოციალური დახმარება მოხსნილი ადამიანები, რომლებსაც არ გააჩნიათ არანაირი შემოსავალი, არც საცხოვრებელი პირობები, არაფერი და მოხსნილად, იმიტომ მაგალითად ერთ შემთხვევაში არის, რომ პარკეტი ჰქონდა სახლში. და პარკეტი რა ადამიანს უცხოს ხორდა და უვლიდა თავისას, პარკეტი რა ხანდა, ესე იგი რაღაც შესაძლებლობა ჰქონდა და ამიტომ ოქულა აეწია და მოხსნეს სოციალური დახმარება. ასევე მოხსნეს იმიტომ სოციალური დახმარება, რომ ოჯახში იყვნენ ოთხი, ერთ მეუღლე გარდაიცვალა და რადგან სამი დარჩა, თქვენ უკვე აღარ შეიძლება სოციალური დახმარება და თანხა მოხსნეს.
ასევე ხდება ის, რომ თბილისში 21 საუკუნეში ზოგადად ნაციონალურ ძრავებსაც თავის დროზე ინფრასტრუქტურის პრობლემები მოაგვარა, გზები დაიყო, გზები წყალგაყვანილობა, კანალიზაციები გაიყვანა, დენი გაიყვანა, იყო პრობლემა 21 საუკუნეში რატო არ უნდა იყოს. 21 საუკუნეში არსებობს ისეთი უბნები, მაგალითად მუხიანი 2, სადაც ახლა დღეს წვიმა იყო და ფიზიკურად ადამიანები ვერ ავლენ, ვერც მანქანით, ვერც ფეხით. Თუ ავლენ, ძალიან დიდი პრობლემების გამო და ზუსტად ამაზეა საქმე. აი ესეთი პრობლემები ახალ უნდა არსებობს. რა წელი მოიყავით ხელისუფლებაში, რატო არ გააკეთეთ და რატო არ მიგაგეთ? მუხიანი ბრანდე რომ მიისულიყო გზა, დაში საერთოდ არ იყო გზა, დიღომშიც არ იყო, საბურთალოზეც არ იყო და აი ეს გზები დავაკეთეთ. მოსახლეობაც არ იყო იქ არასდროს. სად არ იყო მოსახლეობა? დაში და მუხიანში. როგორ არ იყო გზები გამიყვანეთ? ჩვენ მე გამიყვანეთ და დაკვეთს ბატონმა რომელი გზები გაიყვანეთ? რომელიც არის თბილისში დაგებული. აი ეს აეროპორტზე რო აეროპორტის გზა რო გაიყვანეთ. აეროპორტშიც გამიყვანეთ. სააკაშვილი ჭიაბერაშვილთან ერთად რო მოსე ინოვა და თუ კარგი არ იქნებოდა რომ დაიჭირო ესა მოუთ რო ექსპრესში დაფუჭდა ეს გზა. სხვა არგუმენტაცია არ აქვს და რა არის ზუსტად ერთი და იგივე საკითხი თქვენ. ამას თბილისის მოსახლეობაში ახასიათებს და რამდენად ხარისხიანად ვაკეთებით. ზუსტად ეს პრობლემა მოგვარდება. ჩვენ სოციალურ დახმარებებს 200 სალექტიკო ქულებს ამწეთ 200,000-მდე და 200,000-მდე არსებულ სალექტიკო ქულის მქონე ადამიანები ყველა მიიღეს ფულად დახმარებას. ასევე ყველა რაოდენობით ფულად დახმარებები გაიზრდება, ზუსტი რაოდენობა შეიძლება მოგახსენოთ. ჩვენ შემთხვევაში ანუ როგორ არის ისეთ იქ რეიტინგები არის ფულებთან დაკავშირებით, ანუ ფული რამდენი ფული გაქვს იმის მიხედვით ახას გაძლებენ 200,000-მდე იქნება მინიმალური და დაახლოებით რამდენია ეს დათვლილი აი პოპულიზმით არიან პარტიები დაკავებული თქო ზუსტად მაგას ვამბობ ზუსტად ყველაფერი დათვლილია და მაგასაც მოახსენოთ საიდან შეიძლება ამების გაკეთება ასევე ჩვენ მოვახდენთ ყველა ახალშობილზე რომელსაც გააჩნდათ რომელსაც ოჯახის 200,000 ლარზე ნაკლები შემოსავლები 1000 ლარიან დახმარება მიუწევთ ასევე სტუდენტებს სკოლის მოსწავლეებს სოციალურ დაცვის ყოფს მოსწავლეებს დაუფინანსებთ სრულად სწავლა, ასევე 2 მილიონით დააფინანსებთ ახალგაზრდების სტუდენტების ინიციატივებს, საზოგადოებრივ ინიციატივებს, ასევე ჩვენ მოვახდენთ გეგმების შემოტანას, რომ კორპუსების აშენება არ მოხდეს მიჯრით, მიყოლება და მათ შორის დაშორებები იყოს აშენებების მშენებლობების დროს, ასევე მოვაყვარებთ. ისიც რა მაინტერესებს, ძალიან კარგია ეს ინიციატივა, მაგრამ ზოგადად რატომ გახდა ესეთი პრობლემური, ზოგადად აი ამ წლების განმავლობაში, არა მარტო ამ 4 წლის განმავლობაში, მანამდეც ხო ეს მშენებლობები 4 წლის განმავლობაში არ დაწყებულა დამეთანხმებით, ხო მანამდეც ხო მიმდინარეობდა მშენებლობები და არსად ეს წესი არ არის დაცული, რომ რაღაცა მანძილი უნდა იყოს დაცული ერთი კორპუსიდან მეორე კორპუსს შორის. აი რატო არა მარტო მანძილი დაშორებული წინა ხო გეუბნებით წინა ხელისუფლების წარმომადგენელი მეუბნება იმას რომ მშენებლობებზეო რაღაც მანძილებიო როდესაც ქაოტური მშენებლობები ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს თავი შეესწომება გეგმა ორჯერავად წარდგენილი ჩვენ წინამოწევის საკრებულოებში ბატონი პაატაჯიბლაძე იყო და ამ საკითხებზე მუშაობდა დედაქალაქში გეუბნები რომ არ არის მაგ დედაქალაქში მხოლოდ ვაკედა საბურთალო რა არა, ვაკეთე საბურთალო ხო ხედა სული მდგომარეობა იქაც ნამდვილად. საშიშველება არ არის მარტო დედაქალაქი, ეს ორი რომ აქ შენდებოდეს და ბუმი იყოს შენობლობები ხოლო და ხოლო და არის მარცხენა სანაპირო რომელიც უნდა განვითარდეს, რა თქმა უნდა. ეს სამინისტროები, დეპარტამენტები, მერიები ყველა მარჯვენა სანაპიროზეა, რატომღაც. საშიშველი ქაოსია, მოძრაობის მიმართ ხო არის ქაოსი, რაც დედაქალაქში ხდება რა. ესეთი არნახული ქაოტური მოძრაობა მე მგონი სოფლიოს არც ერთ ქალაქში არ არსებობს, იმიტომ რომ დაუგეგმავია ყველა მშენებლობა, ქალაქის განვითარება, ინფრასტრუქტურა, საგზაო მოწყობა, შუქნიშანი დაწყებული ფეხით მოსიარულეს, ავტობუსის გაჩერები თუ ავტობუსის მძღოლის კულტურის და ეთიკის დამთავრებული ხო ყველაფერი არის მოუგვარებელი, იმიტომ რომ რეგულაციები არ არსებობს საერთოდ, არც წინა ხელისუფლების დროს არ არსებობდა და არც დღეს, იმიტომ რომ ქალაქს არ გააჩნია გენერალური გეგმა, რომლითაც უნდა განვითარდეს რო დაიწერება რომ აი უბანში აღარ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ იმ უბანში არის კანალიზაცია, წყალი და ასე შემდეგ და ვეღარ წდება, ვეღარ იტევს ამდენს ამ ავტომობილებზე აღარ მაქვს საუბარი, იმიტომ რომ გაუვალი ხდება უბრალოდ და აი ეს ქაოსი საკიდან გამომდინარე. ბატონ გიორგი, თქვენც რომ გითხრათ, რატომ ვერ მოხდა აქამდე ამ პრობლემების გადაჭრა, რატომ გახდა ესე სასაუბრო თემა, გადაღებული თემა? ზოგადად როდესაც ხელისუფლებაში ყო ნაციონალური მოძრაობა, მას ჰქონდა გარკვეული შეცდომები და ზუსტად მე ვთვლი რომ ერთ-ერთი შეცდომა იყო ეს პრობლემა ზუსტად რომელიც არ იქნა გამოსწორებული. ასევე შეცდომა თვლის სიტი პარკისთან გაფრეულ ხელშეკრულებასაც, ზუსტად ხელისუფლებაში როდესაც არის გუნდი და რამე საკეთებს, ვინც აკეთებს ამ შეცდომებს
მოდის. ქართულ ოცნება არაფერს არ აკეთებს და მაინც შესწომილი მოდის. ცოტა უცნაური იმასთან აქვს ლოგიკასთან. ამ შემთხვევაში ჩვენ City Park-თან დადებულ ხელშეკრულებას გავაუქმებთ, უბრალოდ არანაირი საკანონმდებლო ცვლილებების შეტანა არ უნდა, უბრალოდ ხელშეკრულებას გავაუქმებთ, ამით გადაიჭერება City Park-ის პრობლემა, ასევე მოვახდეთ და საჯარო საქციები რამდენია გადასახდელი. და ჩვენი დადებული ხელშეკრულება არის. მარტივი არის ამ ხელშეკრულების დაფორმება, იმიტომ რომ იყო საუბარი ამაზე. ასევე ხელშეკრულების სხვა ვალდებულებიც ყოდა City Park-თან აკეთ, რომელიც არ აქვს შესრულებული და იმ ვალდებულების შესრულებაზეც გარკვეულ ფინანსურ რაღაცაობას აკეთ მერიაც მოთხოვს. ასევე მოახდენთ თბილისის გამწვანების პრობლემის მოგვარებას, იპოდრომის ტერიტორიას, ყოფილი იპოდრომის ტერიტორიას, ეხლა ერთიკაციის ხეგლეჯიას საკუთრებაში არის ბიძინევანიშვილის, მას მოახდენთ თბილისის ქალაქ თბილისის საკუთრებაში და გამწვანების უდიდეს პარკს გავაკეთეთ. ამ შემთხვევაში არავის ბიძინევანიშვილის არაფერს არ ჩამოართვით, ეს მოხდება ყველაფერი კანონის დაცვით და კანონიერად როდის გახდა საკუთრება იპოდრომის ტერიტორია ბიძინევანიშვილის? ეს ძინა ხელისუფლების დროს და რა რისი დასახურების დროს და რისკის გადაეცა ბიზნესმენებს მქონდა კონკრეტული გეგმა თუ როგორ გაამწვალებდა ამ ტერიტორიას და რა ინფრასტრუქტურას გააკეთებდა და რა ფული ჩადებდა რომელიც მან არ განახორციელებს უცებ ეს აღებული ვალდებულების შეცვლილება გამოიწვევს ისმას რომ მე ამ უკან დაიბნევს ამ ტერიტორიას და სადაც მოხდება უდიდესი გამწვანების პარკის შექმნა თბილისში და იქნება ყველაზე ერთ-ერთი გამორჩეული დასასვენებელი ადგილი ასევე ბატონო არჩევ მოგახსენებთ რომ ჩვენ დროს მოხდა ზუსტად ყველა პარკების რეაბილიტაცია და გამწვანებები ასევე ჩვენ დროს მოხდა ყველა კორპუსებში სახურავების გადახურვა შეკეთება ლიფტების სადარბაზოების და ნაცვლმოძრაობის ხელისუფლების დროს მოხდა ელემენტარული პრობლემების მოგვარება სოციალური დახმარება ნაცვლმოძრაობის დროს შემოიღეს ნაცვლმოძრაობის კორპუსებში დახმარება 20 ლარი იყო მქონდა ხელფასსა პენსია და 150 ლარი იყო ხელისუფლებიდან წავიდა აი განსხვავებები ეს იყო რომელიც სახურავებზე ხელფასები მიშა რო პასკი დარბოდა იმ სახურავზე გაქვა ლაპარაკობს საჯარო მოსამსახურე საერთოდ ხელფასები არ ქონდა შემოსავლები ან თვითონ თუნდა ვერიღებდნენ და ჩვენ სტაბილური ხელფასების გასება დაიწყეთ აქვს საჯარო მოხელე 6700 1500 და უფრო მეტი ხელფასები. უბრალოდ ქართულოცნება ეს ყველაფერი გამოიყენება რომ თავისთვის პირადად თავისთვის ის ადამიანებზე გამოწერენ ხელფასებს რომლებიც საერთოდ არ მუშაობენ და სტრუქტურაში არ არიან დასაქმებული ერთხელაც არ მისურალ მაგალითად სინის ქალაქში თქვენ არ ხართ პოლიტიკას მეუღლეები თუ ბოდიში და საყვარლები დასაქმებულები სინაფლის ქალაქში და უამრავ აიჩი და სიფში თქვენ მათი ბაშერობის დროს უკულავს პასუხს და ზუსტად გიგულავს სასაცილო ერთმანეთს შეედავები ხო მაგრამ ეს ხო თქვენი ძალა იყო ანუ ნაცნობა იყო ზუსტად მაგათაც არიან წასულები სადაც ზუსტად მაგის მე გავწევრიან მე ნაციონალურ მოძრაობაში ზუსტად ის ხალხი მოშორდნენ რომლებსაც მე ვთვლი რომ უნდა წასულიყო პარტიიდან იმიტომ რომ განვითარებას ქალაქის და პარტიისას და ქვეყნისას ხელს უშლიდნენ ეს პიროვნებები ანუ გაყარეთ თქვენ ისინი ჩვენ არ გაყარეთ თვითონ აირჩიეს ის გზა რომელსაც უნდა წასულიყვნენ თვითონ მე მიხვდნენ რომ წასასულები იყო თორემ მე ვერ გაყარდი იმიტომ რომ მაგის პარტიის წევრი არ ვიყავი აუ თქვენმა ლიდერებმა თქო მაგას ასე ჩვენ მოვაგვარდ უამრავ პრობლემას რომელიც გააჩნიათ როგორც მუხიაში ასევე საბურთალოს მოსახლეობას ჩვენ მივცეთ სკოლამდე ახლოს ბავშვებზე ვაუჩერიზაციას მოახდენთ საგარანტო კულტურული აი ეს დეტალურად რა აუხსნათ საზოგადოებას რას ითვალისწინებს ვაუჩერიზაციას ეს მაგალითად ბავშვის სპორტზე შეყვანა უნდა შოუბელს და ვერ შეყოს იმიტომ რომ ფინანსური შესაძლებლობა არ აქვს ჩვენ მივცეთ ამ ვაუჩერს და ამ ვაუჩერს ხდება მისი სწავლის დაფინანსება ასევე მისი ფიზიკური აღზრდის დაფინანსება ასევე თქვა სიმღერაზე შეყვანა სხვა რაიმეზე ჩვენ ვაძლევთ ამ ვაუჩერს და ამ ბავშვების და რა ნიშნით არჩევთ ამ მოსახლეობას თუ ყოველას ვიცით ხალხი 20000 ლარზე ნაკლები შემოსავალი ვისაც გააჩინა მხოლოდ იმაზე განხორციელდება წლიური შემოსავალზე აკლაპარაკი და ანუ ეს წელს გამოშ 20000 ლარზე ნაკლები შემოსავალი და მე ვფიქრობ რომ თბილისში ძალიან ბევრი იქნება ასეთი ოჯახი რომელსაც და რამდენად გაწვდება რესურსი ზუსტად გაწვდება გაწვდოთ ალბათ ხო წინა ხელისუფლების დროს თბილისში ქმნდებოდა დენის გაზის და წყლის ვაუჩერები ზუსტად ანალოგიური ვალუჩერიზაცია ხდება ახლა ამ შემთხვევაში. მაშინ თუ წვდებოდა, მითუმეტეს ახლა უფრო დიდი ბიუჯეტით თავისთავად გაწვდება. ასევე ჩვენ ვაკირებთ ავტოპარკის საერთო შემცირება. რა საჭირო რომ მაგალითად ზედამხედველო სამსახურის პროცესი ალბათ ბატონი არჩილის დამეთახმება, მითუმეტეს სოციალური შეხედულებების პარტიის წარმომადგენელი რომ რა შეჭირდება ზედამხედველობის სამსახურის უფროს მის მოადგილეს, იურიდიული სამსახურის უფროს მის მოადგილეს, ან სხვა ერთამშვენს სამსახურებრივი ავტოპარკი. ავტომანქანები რისთვის შეჭირდებათ? სამსახურის დანიშნულების ავტოპარკი მას მესმის რომ ზედამხედველობის სამსახურის თანამშრომლის კონკრეტულ თანამშრომლის სამსახურის მანქანა ყავდეს რომ კონკრეტულ ობიექტზე გავიდნენ თორე ამ სამსახურის უფროსებს საერთოდ აჯერდებათ. თქვენ რა სიტყვით დავხვდით ამ ავტოპარკის დაზოგვით ასევე პრემია დანამატებზე ერთხელა სამუდაო თბილისში ვიტყვით და სხვა საქართველოს სხვა ქალაქებშიც ვარს. მე პირადად გიორგი ჟამუნტაშვილი დეფა პირობას ამ პირობაზე პასუხებელი ვარ როგორც ჩემი სიტყვით ასევე ჩემი ცხოვრებით ჩემ
მეგობრებს, ჩემ ახლობლებს, ჩემ თბილისელებს მიიტებ, რომ ერთ-ერთი პრემია დალამას მე გიორგი ჯანმრთაშვილი არასოდეს არ ავიღებ, არც-ერთ საჯარო სამსახურში მუშაობის პერიოდში რა საქმეებს არ უნდა გავაკეთო. ეს არის პოპულიზმი. ზუსტად, ბატონო, მე არ მოსულ ვარ, რომ სამსახურში, იმიტომ რომ ძალიან კარგი სამსახურის აბა, საკმაოდ მაღალ აღზღობებად შემოსავალიც აბა. ეს კითხვა უნდა დამესვამი, რატომ აიჩიეთ? იმიტომ რომ უნდა რომ ქალაქში შეიცვალოს უკეთესობისკენ რამე, მართლამი და გულით მი და ბატონო არჩილსაც უნდა რაც არ უნდა ასე თქვა, ჩვენ წინამდე და ჩვენ პარტიზანებთან განცხადები გაგეს, მასაც კარგი უნდა ქალაქისთვის, უბრალოდ ჩვენ ეს შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ჩვენ პოლიტიკურს, მე პირადად ვთვლი რომ მუხიაში ბევრი რამე შეიძლება ლება და ერთხელ 70 დასრულდება ის რომ უხეა 90% მოსახლეობის არ იცის სახელი და გვარით არაფიზიკურად სახელი და გვარით არის ვინარ მისი მაჟორიტარი. აი ამას შევძლოთ რომ გიორგი ჟამუტაშვილი ამ შემთხვევაში კონკრეტულ შემთხვევას ვიძახი მუხიაში და სხვა რეგიონებში ესე იქნება იქნება მათი პირადი ადვოკატი თბილისის საქართველოში და მე დავიცავ მათ უფლებებს ნებისმიერ შემთხვევაში ნებისმიერ პრობლემასთან და რა პარტიული ნიშნითაც არ უნდა იყოს. კიდაც ოცნების ხარდაჭერ იყოს, კიდაც მემარცხენე ალიანსის თუ ნაციონალურ მოძრაობის. ბატონ გიორგი, საზოგადოებაც არაერთხელ მოსწრებია იმას, რომ ნებისმიერი კანდიდატი სანამ არის წინა საარჩევნო პერიოდში, ყველა რაღაც დაპირებებს იძლევა, ხო? რატომ უნდა გენდოთ? თქვენ როგორ აუხსნით მოსახლეობას? რატომ გიორგი ჟამუტაშვილი ამ შემთხვევაში მეში? რატომ გენდოთ? ან ამდენად, ანუ კომუნიკაცია იგივე წინა წლებშიც ყოფილა ასეთი დაპირებები, მაგრამ მე კომუნიკაცია იკარგება ხოლმე, ხო? ასე რა. მოსახლეობასა და მოსახლეობასა და მართლობაში დიახ, ეს არის აი კარდაკაცის რომ დადიოს, ზუსტად ეს პრობლემა არის ძირითადად, რომ აი ახლა არჩევნებია მოსული და მე შეიძლება აღარ გამოჩნდეთ. ამ ეს პრობლემები რომ ჯერ ელემენტარული დავიწყებ, რითაც მე თვითონ ჩავთვალე რომ პარტია დავეკა იქნება. ჩემ საარჩევნო ბუკლეტზე რომელსაც მე ვარიგებ და მოსახლეობას პროგრამას გადაწერ, მიუთითე ჩემ პირადი ტელეფონის ნომერი. ასე მიუთითე ჩემი ოფისის ნომერი. ნებისმიერ რომელიც მაგ 16 წელია მაგ და საკმაოდ კაი ციფრებიც არის, ანუ მის შესვლას არ ვაპირებ. და მომავალში შევეუბნები რომ 25 ოქტომბერს დამირეკეთ, 1 იანვარს დამირეკეთ, 3 იანვარს დამირეკეთ, ანუ სხვა პერიოდში შეგიძლიათ დამიკავშირდეთ. ანუ მე ეს მარტივი მაგალითი რომ გადამეცკა. ამასთან მე ამას როპირდებ, მე ჩემი სამუშაო გამოცდილება, ჩემი პროფესიონალიზმი და ჩემი პასუხისგებლობა მეგობრების, ჩემი თანაქალაქეების წინაშე არ მოწეს იმას, რომ მე მათ მოვატყუილო და თვალებში არ ჩავხედო და მეორეჯერ აღარ მივიდე. იმიტომ რომ მე ვიშრობე მათთან ერთად ყველა ეს პრობლემა მოვაგვაროთ. ჩვენ გვაქვს იდეა, რომ მუხიაში როგორ დავასახლოთ ადამიანები, ან თბილისის სხვა რეგიონებში, გარეუბნებში, რომ შევქმნათ ინდუსტრიული პარკები, სადაც უცხოელი და ქართველი ინვესტორები ჩადებენ ფულს. ამ ინდუსტრიულ პარკებთან დაკავშირებით მე ცალკე როგორ იქნება და იქ მოგახსენებთ უფრო დეტალურად, სადაც ფული ჩაიდება და ადგილობრივი მოსახლეობის დასახლებას გამოიწვევს, რომელიც გამოიწვევს ინფრასტრუქტურის განვითარებას, შექმნას, ზუსტად ამ ინვესტორების დახმარებით და არა ის, რომ მედია გამგება როდი შეიძლება ჩვენ ბიუჯეტში, რომ კონკრეტული ქუჩა გააკეთოს, მაგალითად ნონეშვილის ქუჩაზე მარჯვენა მხარეს ბარდივლების ტენდერი გამოაცხადეს, ანუ თუ სწორად ბარდივლებია, ხო? ტროტუარის იმაზე მარჯვენა მხარეს აკეთებენ, ნონეშვილის მარცხენა მხარეს, მომავალზე ცალკე გამოაცხადებენ ტენდერს. აი ესეთ რაღაცები, ესეთი მარტივი რაღაცები უნდა დავასრულოთ. ამას მე გავაკეთე. მე ვიყავი გიორგი ჟამუტაშვილი, ადვოკატი, დღესაც მოქმედი ადვოკატი ვარ. ვიყავი უამრავი ბიზნეს პროექტის ხელმძღვანელი, ვცდილობ უცხოელი, ქართველი ინვესტორების, ინვესტორების ზოგადად ხო ვინც ფულწევს იმას ნიშნავს და უცხოელი და ქართველიც. კი ბატონო. მათ ინტერესებს ვისაუბრი, მაშინაც ეხლაც და მომავალშიც გავაგზავნებ მათი რომ რაც შეიძლება მეტყვა ფული, მეტყვა ადამიანმა ჩადოს ფული ქართულ ეკონომიკაში, უფრო გამიზარდეს ქართულ ეკონომიკა და უფრო მეტი ადამიანი იყოს დასაქმებული პოლიტიკური ნიშნის გარეშე. და ბატონაშვილს პირდები რომ გიორგი ჟამუტაშვილი ყოველთვის იყო იმ ადამიანების დამცველი, წინა ხელისუფლების დროსაც, შევალაძის დროსაც, მაშინ დაიწყეს ადვოკატო პრაქტიკა და ეხლაც რომ ვიცავდი ყველას ინტერესებს გამორჩევლად მათი პოლიტიკური თუ სხვა შეხედულებები. არა, როგორც ადვოკატმა შეიძლება და ვალდებული ბრძანდებით და ასე ვთქვათ, თქვენი საქმიანობის სფეროც ეგ არის, რომ ადამიანის უფლებები უნდა დაიცვათ, მაგრამ სამწუხაროა, რომ ადამიანის უფლებები ზუსტად წინა ხელისუფლების აი ხუთიანის და ხუთი ნომერის და მათი ლიდერების მიერ იყო შექმნილი ის სისტემა და ის რეჟიმი, რომელიც თქვენც ამბობთ, რომ პირადად გაქვთ ნანახი და უამრავი დაჩაგრული ადამიანის დაცვა მოგიწიათ იმ 9 წლის განმავლობაში, ზუსტად იმ ხალხმა გააკეთა ეს. იმ ხალხმა შექმნა ის სისტემა და სისტემური დანაშაული, რაც ხდებოდა საქართველოში. თუ კრიმინალური, თუ ეკონომიკური, თუ კორუფციული, მათი შექმნილი იყო. წინა საარჩევნო პერიოდში თქვენ გავხდეთ 2002 წლის თვითმმართველობის არჩევნები, როდესაც მიშა სააკაშვილი დადიოდა და ხელშეკრულებას თბილისთან აფორმებდა. 2002 წლის თვითმმართველობის არჩევნების დროს არც ერთი პუნქტი არ შესრულებულა იქიდან. არც ერთი.
აიღეთ თქვენ მუზეუმში გეკნებათ დაკიდებული ალბათ ეს ხელშეკრულება ნაციონალური მოძრაობის ოფისში და ნახეთ და გადახედეთ რა გარდა ტერორისა ფუჭი დაპირებებისა დღეს ამბობენ რომ სოციალურ დახმარებას თურმე 200,000 კულამდე გაზდიან ვაუჩერებს თურმე დაურეგებენ და საიდან მოდის ეს ფული ახსნა ამიტომ ამბობთ რამდენია ბიუროკრატიული რამდენია ეს ბიუროკრატიული ხარჯი ძალიან ბევრია რამდენი დაახალხელეთ ხო შეიძლება ვერ ვაროთ ეგ ავტოპარკის მოშლით 5 მილიონის თბილისის ბიუჯეტს 5 მილიონი ერთი ავტოპარკის პრობლემას მილიონ ნახევრიან ქალაქში რამდენი ოჯახი იქნება 200,000 კულაზე ვებით. ბევრი არის და ჩვენ ამბობთ. რამდენია ეს ბევრი? თულავთ დათვლილით რომ ამბობთ რომ ახლა დახმარებებს რომ პირდებით და კიდევ ერთხელ გილათ რომ ხალხი რომ დახმარებაზე მოვაწყლეთ. რომ დახმარება ჩვენ შემოგვიდეს რომელი იყო რომელი რამდენია? რასაც პირდებით 200,000 წელს და 150 ლარია. ხალხი განჩის ამას ჩვენ ვითხულებით თორა ყველაფერი რაც თქვით ყველაფერი შესრულებულია. თბილისში რომ ხალხი საკუთარისებზე ნახავთ ქვეყნის საქმეს სამწლის განმავლობაში ისევ ურმოება დაქცია. დენის შუქის და გაზის პრობლემა რო არ აქვს მოსახლეობას, ეს ნაციონალური მოძრაობის დამსახურება, თორე 2000 წელს ყველას გახსოვს ატმოლით როგორ შემოდით, რომ გამის სამწლაზე შუქი მოვიდა და წყალი დავიბარო. თქვენ საქართველოს შეიძლება მარტო თბილისი ქონიათ. გადახედეთ რეგიონებს. რეგიონებში რა ხდება მოსახლეობა წყალი არ აქვს, სასმელი წყალი არ აქვს, სამწყავი წყალი არ აქვს, გაზი არ აქვს, დენი არ აქვს, შეშაზია დღეს დამოკიდებული შეშავერმია სახში და დედაქალაქშიო, მაგრამ დედაქალაქი ნებონია. დედაქალაქის სისტემაზე ვიყავით მოწვეული და დედაქალაქი თორე ბათუმი აშენდა, სიღნაღი აშენდა, სადაც უამრავი ტურისტები ჩამოდიან. როდესაც დღეს სხვადასხვა ეს თავრობა მაგას რამდენი ტურისტი ჩამოგვიდაო, ბესტია აშენდა, ბესტიის კურორტი, მარტვილის კანიონი, საერთოდ ვიცოდით, მე პირადად და ვიცოდით ბევრი დათუნებული საქართველოში არავინ არ იცოდა, მარტვილის კანიონი გაკეთდა, სადაც უამრავი ასე ტურისტები ჩამოდიან, სიღნაღში სიყვარულის ქალაქი დაარქვეს, თვითონ უცხოელებმა და ჩამოდიან უამრავი ტურისტი, ფურსდებს, ხარჯავენ, ნახულობენ ქართველების ეთნოკულტურას. ძველი თბილისის გარემოდებული ყველა სუხარი შუშის ხის რო გადაეკიდა დაგრევა კიდათ მთელი თბილისი და მთელი უცხოელები იქ იღებენ შუ. ეგ არის ზუსტად ერთი კაცის ქუშტურები. ერთი კაცის ქუშტურებზე რომ შენდებოდა ქალაქები, ქალაქები და თბილისი. რა რა არის? რომელია ლამა? რომელი ძველი თბილისი უხდება ე? ახალისა და ძველი შეეწყმა? ასე ნოკიამ თვითონ კომპანია თავდროზე მაიკროსოფტმა გადაიღეს მანდ რეკლამები, ასე უამრავი კლიპია გადაღებული, ასე უამრავი სიმღერებია გადაღებული და დამონტაჟებული ზუსტად მაგ ისტორიული ქალაქი ის არის. ზუსტად ისტორიული ქალაქი შემოდის ის მილიონობის ტურისტი, რომელიც ჩვენ გავარემონტეთ. გავიგე რომ ისტორიულ ქალაქში მოდის და ის ისტორიული ქალაქი მიხეილ სააკაშვილს არ შეუქმნია. მე არ ჩვენ ზუსტად იმის ანახავად ჩამოდიან და არა რაღაც ბოჭკები რეაბილიტაცია. ბოჭკების ქვევრები ის აი რაც დადგით უსაფური შენობა ნაგებობები რაც დადგეს რა არის ხვა როგორ შეერწმება ერთმანეთს ძველი ძველი თბილისი და ეს რაღაცა უსაფური შენობები სხვა ქვეყნებში თუ ხარ პატრიოტები და ნახოთ ქალაქში ვარ ნამყოფი ევროპაში 4 წელიწადი ვიყავ ემიგრაციაში ევროპაში რო დგანდეთ ნახევარ პარიზს არ მოსონდა ეს რა უსაფური შენობას დგანდენო და დღეს ერთ-ერთი სათავყოლებელი ადგილია პარიზის მოსახლეობის ხო წავით ეხლა თქვენ ვენეცია ში და ახალი ხიდი ააშენეთ აი ეგეთი შუშაბადიანი თუ შეძლებთ და თუ გააკეთეთ. თუ ვენეციელებს რომ გადაწყდა რა შეიძლება. ხო და ზუსტად მაგას ვამბობ რომ ვენეციელებს მოსოთ ეს. ვინ გითხრათ რომ მოსოთ? აი ხალხი გითხარ ფაქტი როგორ შევაფასოთ? გაბი ფალაკი და მიხეთ როგორ მოსოთ? მაიკროსოფტი არავის ბილის. უამრავი ტურისტი ქართველებიც მათ შორის ყველა იღებს სურათებს. მე სოციალურ ქსელებში დებენ და ამ აქ ხიძე გადაღებული სურათები თუ არ ვარგა თუ ესეთი უსახური რატო იღებ იმ სურათებს კი ბატონო, კარგი, ხიდის თემა დახუროთ დროებით და გადავიდეთ ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის ეკოლოგიური მდგომარეობა თბილისში. მოდით თბილისზე ვისაუბროთ ამ შემთხვევაში. და კონკრეტულად რა ხედვები გაქვთ თქვენს ლიდერებს, დავუშვათ მერობის კანდიდატს, კონკრეტულად როგორ შეუძლია რომ მოაგვაროს? ჩვენ ყველას, მე ვფიქრობ, რომ ყველა პარტიას პოლიტიკურ ძალას სურს მართლა გულწრფელად რომ რაღაცა უკეთესობისკენ შეიცვალოს. მე მაინტერესებს რეალური გეგმა რა არის იმისა რომ ჩვენმა შვილებმა არის უნდა თქონ აზოტისა და ტყვიით გაჯერებული ჰაერი. როგორი გეგმა გაქვთ ბატონო არჩილ თქვენ როგორ ხედავთ ამ პრობლემის დარეგულებას? საერთოდ მოგვარებადია ეს პრობლემა? ჩვენ რამოდენიმეჯერ მივმართეთ ანტიმონოპოლიურ სამსახურს, რომ ზუსტად აი ეს კორუფციული კლანური გარიგებები, როდესაც ხდება საწოლთან დაკავშირებით,
ხო, რაღაც შეჯერებული თანხები ზუსტად იქ ერთი და იგივე რაოდენობის საწვავი აზერბაიჯანიდან შემოსული თუ ევროპიდან შემოსული ერთი და იგივე თანხა ჯდებოდა. რამდენად საეჭვო იყო ეს და აქ იყო კლანური დაახლოებით 150 მილიონი ლარით დააჯარიმეს ეს მსხვილი კომპანიები, რომლებიც უკვე კლანური კარტერული გარიგების შედეგად ეს ჩვენ მიერ ინიცირებული შეტანილი განცხადების შედეგად მოხდა და მაშინ გახსოვთ რომ უკვე სხვადასხვა ბენზინ გასამოცი ადგილებში უკვე სხვადასხვა ფასი იყო, იმიტომ რომ ევროპიდან ტრანსპორტირება სულ სხვა თანხა ჯდება და აზერბაიჯანიდან შემოსული საწვავი სულ სხვა თანხა ჯდება. რაც ხდება ამ ტყვიისა და გოგირდის შემცველობას, ზუსტად ამაზეც ჰქონდა ჩვენ საუბარი, რომ ხარისხი არ არის ეს ერთი და მეორეც ის, რომ ნაციონალური მოძრაობის დროსაც და ქართული ოცნების მართლობის დროსაც არ მოხდა მანქანების ტექნიკური დათვარიელების შემოხება. აბსურდულია, როდესაც მანქანას კატალიზატორი არ აქვს, იმან რაც არ უნდა საწვავი, სუფთა საწვავი დაწვავს, ის გამოყოფს გამონაბოლქს, რა თქმა უნდა, ეს არის ზუსტად იმის შედეგი, რომ ქაოტური მოძრაობაა დედაქალაქში, არის გაუმართავი მანქანების აურაცხელი რაოდენობა, არ გააჩნიათ კატალიზატორები, ის კატალიზატორი ის კი არ არის, რომ 10 წელიწადში ერთხელ იმას გარკვეული ვადა აქვს და ეს გარკვეული ვადის გასვლის შემდეგ უნდა მოხდეს ამ კატალიზატორის შეცვლა. აქედან გამომდინარე, ვიღაცეები ზრუნავდნენ თავიანთი კეთილდღეობისთვის და ბოდიში და ხალხის ჯანმრთელობა, აი უამრავი ახალგაზრდა ახალშობილი ბავშვი რო სიმსივნით დაიბადება, ხო, ზუსტად აი ამ საშინელი მდგომარეობის გამოა. იმ ზუსტად მაგას ვამბობ, რომ პოლიტიკური პარტიები ხშირად არიან ხოლმე წინა საარჩევნო პერიოდში დაკავებული პოპულიზმით. მათ არ შეუძლიათ, რომ რაღაც ისეთი, კი, რა თქმა უნდა, უდიდეს მღელვარებას გამოიწვევს მოსახლეობაში, ვისაც დაუმართავი მანქანა. ძალიან დიდი პროცენტია მოსახლეობისა, რომელსაც დამრჩეს 30 თქვა უკმაყოფილო პროცენტი. ამწუთავს, ხო, მაგრამ მომავალში გაიხედებიან, მათაც ყავთ შვილები, მათაც ყავთ მოხუცები სახლში და მათ ჯანმრთელობაზე ვზრუნავ მე და არა ჩემ კეთილდღეობაზე. ნამდვილად ჩემ ჯიბეში არ წავა ის, რომ მანქანას კატალიზატორი ქონდეს და ხარისკიანი საწვავი შემოვიდეს. ევროპიდან შემოდისო დღეს, რომ იმაშვებია, რა ქვია, ეს დიდი კომპანიები, რომ პოპულისტობენ, რომ ევროპული საწვავიო, ევროპული საწვავი არ არის მხოლოდ და მხოლოდ ევროპიდან შემოტანა, ის ევროპულ ხარისხს აღნიშნავს ნამდვილად და ეს თემა ზუსტად შესწავლილი მაქვს თავიდან ბოლომდე და ამ ანტიპოლოპეურ სამსახურს ზუსტად ეს მასალები მივაწოდეთ, რომ ის არის ერთჯერადად გადამუშავებული და გამოხდილი და მას რომ ეთილი გამოეცალოს და ტყვია გამოეცალოს, მას უნდა ხელმეორედ გამოხდა და მაშინ იწევა ის ოქტანობაც და ის გოგირდისა და ტყვიის შემცველობა იმ საწვავში და არა ის, რომ უბრალოდ გზად გაივლის რუმინეთს თუ ბულგარეთს, ჩემო საქართველოში და აი ევროპიდან შემოვიტანეთ. ევროპიდან შემოტანილი არ ნიშნავს ევროპულ ხარის. ეს მინდა ქართულმა მოსახლეობამ იცოდეს. აქედან გამომდინარე, ალტერნატიულ ძალებს მიეცით აი სუფთა გამოცდილების, აი რეალურად თქვენი პრობლემებისთვის მებრძოლი ხომ კარგად იცით, ამდენ წლის განმავლობაში უყურეთ ვირის მაგნისია და ვირის აკეთებს. ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში უფრო მეტი გვაქვს სასიკეთო ქვეყნისთვის გაკეთებული, ვიდრე ესენი რომ ხელისუფლებაში არიან და იყვნენ კიდე. ბატონ გერბით, თქვენ როგორ გესახებათ კონკრეტულად, რისი ბრალია ეს? ასენებს ოთხე შეხები ისე რომ მაგალითად ტეხას მოტრის სპექტაკლების შემოღება, ეს არის ცენტრალური ხელისუფლების პრეროგატივა და ეს საკანონმდებლო ბაზეც უნდა მოხდეს და ამიტომ მუნიციპალიტეტი მე ამას ვერ დაარეგულებს, იმიტომ ჩვენ მე გეტყვით იმას, რა შეიძლება. მე გეტყვით, ბოდიში გაწყვეტინებ, მაგრამ მე გეტყვით, რომ ქალაქ შტუტგარტში, გერმანიაში დიზელის საწვავის მანქანა საერთოდ ვერ შევ. ეს არ არის ცალკე შტუტგარტის ქალაქ თვითმართველობა მიიღო ეს გადაწყვეტილება, რადგან მათ უნდა ეკოლოგიურად სუფთა ქალაქი ქონდეს. ანუ აღწერეს საერთოდ დიზელის 2018 წლის 1 იანვრიდან ქალაქ შტუტგარტში საერთოდ ვერ შევას დიზელის საწვავის მანქანა. ვერანაირი, ვერც ევრო 7 და ვერც ევრო 8 და ვერც ევრო 10. აგძალეს იმიტომ რომ მას გაცავნა იყოს და გამონა. ამიტომ თვითმართველობა თვითმართველობას ძალა გააჩნია. თვითმართველობის კოდექსში უნდა იყოს უცად ეს მუხლები შესული, რომ აი ესეთ უფლებამოსილება გააჩნია დღევანდელ თბილისის მერიას პირობითად, რომ ვთქვა. თბილისის მერიას ესეთ უფლებამოსილება არ გააჩნია, რომ აუგზალოს მაგალითად დიზელის საწვავი მანქანებს თბილისში შემოსვლა. არ უფლებამოსილება არ გააჩნია, ესეთ ადმინისტრაციულ აქტს არ გამოცხადა, ის იქნება უკანონო. ამასთან დაკავშირებით ჩვენ პროგრამაში გვაქვს ისხედვა, რასაც გავაკეთეთ ეკოლოგიასთან დაკავშირებით, პირველი ის მოგახსენეთ იპოდრომის ტერიტორიასთან დაკავშირებით, რომ პარკის მოწყობასთან დაკავშირებით, ასევე განვახილეთ ყველა სკვერებს, პარკებს და
თბილისი ზოოპარკის ადგილად ასევე სამთავრობო ქალაქის აშენებას მოაპირებდნენ ბრწანეთში, ორთა ჯალაში, იქ მოვაწყოთ ზუსტად გამწვანების ზოლს და დასასვენებელ პარკებს თბილისის მოსახლეობისთვის, ასევე ზოოპარკის, დღევანდელი ზოოპარკის ტერიტორიაზე, ზოოპარკს გადავიდათ დანის თბილისის ქვის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს ისე დაახთ მეგონი გეგმაში ხო რომ სადამ 2010 წელს უბრალოდ ჩვენი ხელმძღვანელობის დროს გაკეთდა იმის მერე არაფერი არ გაკეთებულა ეს უბრალოდ ამის პროექტი შეიძლება შედგენილი უბრალოდ მერე ახალი ხელმძღვანელობა შეიძლება ახალი ხელმძღვანელობა არაფერი არ გაკეთა ასევე მოახდეთ ქალაქის გარემოს დაცვის სამსახურის უფროსის კონკურსის წესით არჩევას და ის არ იქნება დანიშნული თქვა მერის მიერ ან ვიცე მერის მიერ თავის თანამდებობაზე რაც გამოიწვევს ისეთ ფაქტების გაკეთებას როგორც მოხდა მაგალითად პეკინის ქუჩას პავლო ყაზბეგის ქუჩაზე მრავალწლოვანი ნარგავების ნაცვისების მოჭრა სამშენებლო კომპანიის მიერ და მისდებული იყო საბუთებში თვითონ ის იყო გამხმარი დამდოს საღიხეები იყო და შესაბამისად აი ესეთი კონკრეტული ფაქტები ამით გამოერიცხება. ასევე დავამატებ, რომ ჩვენ კონკურსის წესი დავუმატეთ, რადგან კონკურსები და არქიტექტურის სამსახურის უფროსა და გამოერიცხება თბილისში უკვე ესეთი უსაგნო მშენებლობები, რომლებიც არაფერში არ ჟდება და ანუ არანაირი პროპორციები არ დაცული, მით უმეტეს რომ ასევე მშენებლობის დეპარტამენტის გასაცემის დროს ზოგადად კანონმდებლობით დღესაც არის რომ უნდა მოყვებოდეს მას მწვანე ზოლი, რამდენი იქნება პარკინგი და მწვანე ზოლი, სარკე დამატებით კოეფიციენტები მაგაზე, მაგრამ მწვანე ზოლს როგორც მოგესალმებით კორპუსის გამენ და მწვანე ზოლს არც დააკეთებს. ამის აცრი კონტროლის განხორციელებ ჩვენ, რომ ყველამ დაიცვას ის შენებლობის სამშენებლო პროექტში რაც ეწერება მწვანე ზოლი რომ მოაწყოს, ის ზოლი აუცილებლად უნდა გაკეთდეს. დღეს შეგვიძლია ნახოთ რომ უამრავი კორპუსი შენდება, რომელსაც პროექტში აქვს მწვანე ზოლი გაკეთდეს, მაგრამ დასრულების შემდეგ აღმოჩნდება რომ მწვანე ზოლი აშენებ ამ კორპუსებს რომელიც უკვე აშენებულია თქვენ როგორ აშენებულ კორპუსებს ამ შემთხვევაში აცალი ხერხით თამუკაშვილზე როგორც დაანგრიეს ესე დაანგრიეს ამოცილები არიან ყორებ ადამიანებს აბსოლუტურად ყველა უამრავი კომპენსაცია მიიღო რა უამრავი კარგად მახსოვს წივიტივილი დრო უკრიდით იმ ხალხს ავეჯებს თქვენ მეგონი რომელიმე საჭიროებს თქვენ როგორც იურისტი საჯარო სკოლის უკან მიიღეს კონდენსატი მათ სუსტად საჯარო სკოლის უკან და მე ადვოკატები ვიყავი იქიდან ვიცი ეს ხარკი ახალი შეიძლება გქონდეს რომ ვაციქროთ რომ იპოდრომზე რომ ხეს დარგავთ დღეს და ის დაიზდება 15 წლის მერე და 20 წლის მერე ამით არა მე რას გეუნები ის ხერხს არის კარაზეს ვიღაცა 20 წელი რომ ესე გაგძელდეს რასაც თქვენ ამბობთ აი ზუსტად თქვა მაგას რომ ეს არის დაუყოვნებლივ ოქტომბერს არა წეთ ეხლა ალბათ როქვა რომ ის არა კატალიზატორ შემოიღეთ და ტექნატორიებას რო მუნიციპალიტეტი როგორ შემოიღეს შემოაგზავნეთ როგორ აკონტროლებს უბლემოსილება და უკან ნორმას ხარ ჩაიდეთ რა უბლემოსილება არის ეს ეხლა ბიზნესმენები ხე მოგვიჭოთ იქიდან რა ქვია ციხის ძირიდან და ჩამოვიდეთ თბილისში ვინ აძლევს იმ ხის მოჭრის უფლებას ვინ აძლევს და დღევანდელი თვითმართველობა ხო დღევანდელი თვითმართველობა ხე მიყიდეს თვითმართველობა, ანუ თვითმართველობას გააჩნია ბერკეტები, ეგ გეგონიათ რომ თვითმართველობა არაფერი არა, თვითმართველობა არის ყველაფერი. თვითმართველობა ყველაფერი არის, ამას დავამტკიცებ ზუსტად ოქტომბრის 21 ოქტომბრის არჩევნებში, როცა ნაციონალური არავის არ აღჩენებს. ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ეს არის დღეს ყველა პოლიტიკური პარტია თითქმის არის პოპულიზმით არის დაკავებული და აქ ლაპარაკი რომ სოციალურ დახმარებებს ქულებს გაუზდიან და ამას რომ რამენაირად ქული მოიჭონ ისეთ გადაწყვეტილებას რომელიც ხო მათ ხმას დააკარგინებს ხო იმაზე არაფერს არ ამბობენ და თუმცა უამრავი ადამიანი დაავადდება ამერ პოლიტიკურად დაავადებული საქართველოში არ არსებობს ყველაზე დაბრუნებული ქალაქი არის საქართველოში თბილისი და თელ რეგიონში კიდევ ევროპაში ყველაზე დაბინძურებული ამ ხრივ თბილისი არის ხალხო და რომელ პოპულიზმზე ლაპარაკებით და რომელ წყალზე და იმაზე რა აცალეთ მით აცალეთ უნდა არიჩი ნამდვილად არიჩი გამოიყო იმ ფინანსებს აი ზუსტად ანოს და ანოს ალდავა მაგრამ თბილისში მაგარი საშუალებები ეხლა ეუბნებით საგარეჯოელებს, თელაველებს, იმებს, ვისაც დიზელის მანქანა ყავს, ან თბილისელებს, რომ თქვენ თბილისში ვეღარ შეგა. აა, მე დიზელის ზუსტად მაგაზია, აი, ზუსტად მაგაზია. აა, მე გიქხარი შტუტგარტში არის, აგზავრო, იმიტომ რომ ევრო 7-ის კატალიზატორები უყენიათ დღეს ევროპაში ძირითადად და ესეთი ავტომობილები გადაადგილდებიან. ხოლო ერთ-ერთმა ქალაქმა მიიღო გადაწყვეტილება გაზზე იქნება ის მანქანა გაზზე უფრო ეკოლოგიურად სუფთა არის მინაგითრად და ბენზინი უფრო ეკოლოგიურად სუფთა არის და მაგიტომ არის ზუსტად რომ დიზელის ტიპი საწვავს თუ მითუმეტეს ამ ავტომობილის კატალიზატორი არ კატალიზატორი აგზავნოთ კი არა კატალიზატორი მაინც უნდა შემოვიდეს თქო მე მაგას ვამბობ ანუ მერია მიიღეს გადაწყვეტილება რომ მანქანებზე კატალიზატორი გადაშენებული განა მაგას მე ვეყანამ უნდა აიღოს ეს დადებულება რომ ფერის მასშტაბით უნდა მოხდეს რა თქმა უნდა და ქალაქში უნდა აიღოს რეგულაციები ზუსტად
რეგულაციები უნდა იყოს. რეგულაცია არ შემოწმება, შეიძლება იყოს. 3-7 ტაქსები თუ ყვითელი ავტობუსები რა მდგომარეობაში არიან? გაგივლიათ მათუკალ მე მგონი და ისინი როგორ თუ როგორ მოძრაობენ ჯერ გავდეს. ანუ ვისი კონტროლი არის? როგორ უნდა ჩანაცვლეს? მერიის ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მიერ შემოყვანილი და მერიის გამარჯობათ, მერე თვითმმართველობა შეუძლია ამის კონტროლი რომ თავისი ქვემდებარე მაინც რომ ლიცენზია რა გაუძლეს რომ თუ ამ საკითხს არ მოაგვარებს მუნიციპალური ტრანსპორტის ჩანაცვლება მოხდება ზუსტად ჩვენ კი ამადეც რომ ვისაუბროთ თბილისის მერიაში იმიტომ უნდა გაუქმდეს ავტოპარკი და იმიტომ უნდა იანუ საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ არ აქვს თავის მათ ასე თქვა თავისთვის ავტომანქანა შეძენის უფლება თქვა იურიდიული სამსახურის უფროს ან რაზგადავიდა იურიდიული სამსახურის ეს გარდაცვალების სამსახურის უფროს მე რაც კოლეგებმა დავჩაგრები და სხვა სამსახურის უფროსებს რომ იანო საზოგადოებრივი ტრანსპორტი ისე მოაწყო საზოგადოებრივი ტრანსპორტი რომ პირველ რიგში მათ გაუხადათ მათ ჩაჯდომა და შემდეგ მოსახლეობაც თავისთავად კმაყოფილი იქნება რომ ისეთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ვიყოს სადაც ყველა ჯდება განურჩევლად ავტობუსებს გულისხმობთ რა გულისხმობთ ავტობუსებს თავისთავად იმ ავტობუსები არის მერის მუნიციპალიტეტის ასე ვთქვათ საკუთრება და მას შემოყავს ის აკეთებს ავტოპარკის განახლებას ასევე თბილისის მიკროავტობუსებზე შეგვიძლიათ მოვთხოვოთ მაგალითად კონდიციონერს რო არ თავენ ის რო უფრო ნაკლები გამონაბოლქვი კონდეს ეს შეგვიძლია მოვთხოვოთ სხვა ფიზიკურად სხვა ტრანსპორტის უბრალოდ ადამიანის ტრანსპორტის ჩვენ მერია მუნიციპალიტეტი იურიდიულად კანონისად ვერ მოსთხოვს ვერაფერს თუ ცენტრალური ხელისუფლება არ მიიღო გადაწყვეტილება ცენტრალური ხელისუფლება როგორც კი მიიღებს გადაწყვეტილებას მაშინ შეიძლება მუნიციპალიტეტს ეს პრობლემა მოაგვაროს ამასთან დაკავშირებით აი ეს გამონაბოლქვი პრობლემაც რო არის განუახლეთ ჩვენ შემოვიტყვით შენებულობას რაც საშუალებას მისცემს რომ ქალაქისზე ახალი მაგისტრალები აშენდეს მარცხენა სანაპიროზე და შესაბამისად უფრო ნაკლები ასე ვთქვათ საცობის პრობლემები იყოს ნაკლები საცობი იყოს რაც გაგვიწევს ქალაქს და უფრო ნაკლებად დაგროვდება ეს გამონაბოლქვი თბილისში და თბილისში ყველაზე ეკოლოგიურად გიგი უგულავას და ნაციონალური მოძრაობის დროს ევროპაში ყველა დღესდღეობით მიდის იმისკენ რომ ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი კონდეს. ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი ტრამვაი, მოსპო, ნაციონალურმა მოძრაობამ, რომელიც იყო ყველაზე ჩქარი და ყველაზე ეკოლოგიურად სუფთა, იმიტომ რომ მასა თავისი გზა, სადაც დადის, იქ ვერც ავტომობილი მიდის, ვერც ფეხით ფოსიარული ვერ მიდის, ანუ შეზღუდულია და აი ეს მოსპეს. ამას მოსპობა შეუძლია და რეალური ხედვა არ შეუძლია, იმიტომ რომ მაშინ ტრანსპორტიდან დაიწაცეს, მიიწაცეს და რაღაცა ხოლმე ეკეთებინა. ინფრასტრუქტურა იყო თქვენ შეგიძლია და ძველ თბილისში დაწერა ტრამვაი. ძველ თბილისში ტრამვაის სიარული ნიშნავს რომ ავტომანქანები დღეს უაროდ იმს ოდენობ რაც არის დღეს ავტომანქანები ვერ ივლიდნენ. ანუ ის თვალსაჩინო უფრო დიდი საცობები, უფრო დიდი პრობლემები და ამიტომ მოხდა ამ ტრამვაების ამოღება. არა იმიტომ რომ ეკოლოგიურად არ იყოს სუფთა. გაძალადების რაიონში ტრამვაი ტროლეიბუსი დადიოდა. კიდან დაკოლებული გადასასვლელი გადასასვლელი იმისი თავისი აფხელაგზატული ის ფართობი დღესაც გამოუყენებელია უბრალოდ ჯებირი აშენებული გურამიშვილის განზრახ რამდენი რაშუაშია რამდენი მე ხას გეუნები რომ სადაც არის ის გზა ის ტრამვაის გზა სადაც გადიოდა და აყარეს ზუსტად იმ ადგილას დღეს არის უბრალოდ ჯებირები და გაზონი არის გაშენებული ზუსტად ეკონომიკური პროგრამა წარადგენს რომ ტრამვაი როგორ გადავიყვანოთ ტრამვაის განვითარება მოახდინოთ და იქ კიდევ ფრანგული კომპანია დაახლოებით მილიონახევარი გადავიხადოს როგორც მე მახსოვს შეიძლება თანხშეწრები და იმათაც დაწეს უარყოფითი მე მგონი დასკვნა ამასთან დაკავშირებით რო თბილისში ტრამვაი როგორ წარმოგიდგენიათ მხოლოდ და მხოლოდ რკინის საბურავებიანი ისინი გონიათ ტრამვაი მარტო ეგ არის? აბა კონდეს მეუბნები? ბატონო ევროპაში უამრავი ტრამვაის ტიპის ტრანსპორტი დადის, რომელიც მარაგდება ელექტროენერგიით და ელექტროენერგიით. ტრამვაის ტიპის არის, ჩვეულებრივ საბურავებზე დადის. იქ რელსების დაგება არ არის, ავსავალდებულო და საჭირო რა. ეს ჩვენ ზუსტად ელექტრომობილებზე თუ გაქვთ ლაპარაკი? ელექტრომობილებზე არა მაქვს ლაპარაკი, ტრამვაის ტიპის ტრანსპორტი, საზოგადოებრივი ტრანსპორტზე გაქვთ ლაპარაკი, რომ უამრავი არსებობს, უამრავი ქვეყანა არსებობს. უნდა იქ შედის არ. სადაც უნდა არა, მისი გზა გააჩნია. არა, თქვენ უგონიათ რომ მხოლოდ ამ მხოლოდ რელსები უნდა დააგო. მე მეკითხათ. მხოლოდ ამ მხოლოდ რელსებზე უნდა იაროს. ანუ დიდი თანხა არ ჯდება ამისი ძველი თბილისი, როდესაც თქვენ თვითონ ძველი თბილისი არ ძველი თბილისი არ არის ზუსტად მაგას ქალაქი არ არის ძველი თბილისი და იქ არ უნდა იყოს იქ არ უნდა იყოს ეს განაშენიანება მოხდა მხოლოდ ცენტრში და იმ არაჯიშვილის მეტროდან თქვა მაგალის მეტრომდე თვლით რომ ყველა დანაგვიანებული ადგილია და იქ ეს პრობლემა ეს პრობლემები არის უბრალოდ ძველი თბილისში საცობები რო არის და გამონაბოლქვი არის ყველგან საცობები რაიონში ცხოვრობ მე თვითონ ყველგან არის დღესდღეობით საცობები აა ეგ დათან არის საცობები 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 შემოიყვა თბილისში შემოიყვა და დავასრულეს
საბუთალოდან, საბუთალოდან 45 წუთი დამჭირდა, რომ დასრულებული. ჩვენ ამეთავს ტრავეს პროგრამაში აგანიხილოთ. დიახ. ნამდვილად დასასმელია ეს საკითხი და უამრავი ქუჩა, უამრავი გამზირი არის. ვაჟებს შაველაზე თუნდაც რატო არ შეიძლება რომ იყოს თავიდან ბოლომდე. იგივე პეკინი რომელიც სამხრივი გახადეს, რატო არ შეიძლება რომ ტრამვაი იყოს და მისი სავალი ადგილი იყოს. თუმცა ეხლა შემოხაზეს, შემოფარგლეს და ავტობუსებს შეუულიათ ხოლმე და ხოლმე ტიქსიარული. ესეც კარგია და მისასალმებელია, რა თქმა უნდა, მაგრამ ეკოლოგიაზეა დღეს საუბარი და ეკოლოგიაზე უნდა ვიზრუნოთ ჩვენ და ერთი ტრამვაის გაყვანა ერთი უბნი და მეორე რომელიც შესაძლებელია ამის რესურსები უფრო არ არსებობს რომ ინვესტორები ჩამოვიდნენ ზუსტად ეს ავტოპარკი რომელიც დღეს ქართულმა ოცნებამ დაიწყო და ნაციონალური მოძრაობის ყვითელი ფერები უყვარდა ამათ ახლა ლურჯი ფერები შეუყვარდა ლურჯი ავტობუსები შემოვიდა ამაზე არ ამას საუბარი საერთოდ არ არის ამაზე საუბარი რა ფერიც გინდა იმ ფერი შემოიყვანოს იყოს უბრალოდ ეკოლოგიურად სუფთა დღეს დაფიქრდა ამაზე რომ ჩვენ უთხარით ზუსტად რომ აი ეს გამზადებული ავტობუსების შემოყვანას ჯობია რომ საქართველოში არის ტერიტორიები სადაც მანქანათმშენებლობა შესაძლებელია იგივე ვაგონშეკვეთებელ და ქარხანა რომელსაც შესაძლებელია რომ ისეთი დაზგადანადგარები აქვს რომ შეუძლია ქუთაისის ავტო ქარხანა რომელიც უფუნქციოდ არის დარჩენილი იქ შეიძლებოდა რომ აი ეს ტრანსპორტი დღეს რომ ნაწილები დაჭირდეთ ამ ავტოპარკის განახლება ხო ისევ შეკვეთაო ისე უნდა დაველოდო ერთი ქარხნის აშენებით შესაძლებელი იყო რაც ამ 35 თუ 50 ავტობუსი გადაიხადეს, იმითი ერთი ქარხანა აეშენებინათ და სისტემატიური სახე, იმიტომ რომ თბილისი არ არის მარტო თვითმართველი ქალაქი, თქო, მე ამაზე მაქვს საუბარი და უამრავი პრობლემა არსებობს რეგიონებშიც და ამაზე მძიმე პრობლემები არსებობს. აი ეს მარშრუტკებიც ხო, აი არაპოპულარულია შეიძლება 5000 კაცია იქ დასაქმებული, მაგრამ მათი მოძრაობა და არა მარტო მოძრაობა ტექნიკურად გამართული საერთოდ ხო მიკროავტობუსები გამომართავებ მიკროავტობუსები ნაიგძალოს არ არსებობს აი ამდენი ქაოტურია თქო მოძრაობა იმიტომ რომ ადამიანს რო უყურებენ 80 თეთრიანი გონიათ ის ადამიანი და შეიძლება იმ მომენტში როდესაც გაჩერებას აპირებენ თუ რაღა ისეთ მოძრაობას აკეთებენ შეიძლება ავტოავარია გამოიწვიოს და იმიტომ ეს ქაოსი რო ხდება ტრანსპორტი არის თავიდან ბოლომდე მოსაწესრიგებელი და ეს მარშრუტები რო ამოვარდეს ეს დისტრიბუციის მანქანები რომელიც დღე და ღამე დადიან და მოძრაობენ ხო მათაც ხო შეუძლია რეგულაცია დააწესოს ქალაქის საკრებულომ და თქვას რომ დისტრიბუცია განხორციელდეს მხოლოდ და მხოლოდ 7 საათამდე კეთილი ინებოს და იმ შემონტანმა კომპანიამ ხო და იმ გამყიდველ რომელიც რეალიზაციას ეწევა ხო ეს მისი ბაზის და მისი მაღაზიის შევსება მოახდინოს 7 საათამდე ან ღამე 9 საათის მერე მოახდინოს გარკვეული შეღავათები რა თქმა უნდა სპეციალური საშუა ექნება რომელიმე ტრანსპორტს რომელიც შეიძლება შუადღისას გადაადგილება ყველას და ყველაფერს ვერ აგზავნებ რა თქმა უნდა მაგრამ რეგულაციაში უნდა მოექცეს ყველაფერი თორე ქალაქი მიდის კატასტროფისკენ რა ბატონებო, მინდა ერთ უნიშნულოვან საკითხს შევეხოთ. თუ გაქვთ პროგრამაში გაწერილი ახალგაზრდებთან დაკავშირებით რაიმე სიახლე ამ კი ბატონო, ჩვენი პროგრამები მოიცავს ყველა სეგმენტს, ანუ ქვილა პარკის სხვადასხვა პრობლემებზე, გარემოსდაცვაზე, სოციალურ სფეროებზე, კომუნიკაციებზე, ასევე ახალგაზრდებთან დაკავშირებით აქ ინიციატივები 200,000-მდე საერთო ქულის სკოლა სოციალურ დაუცველებს ოჯახებში ყოფი სტუდენტების სწავლას სრულად აფინანსებს სახელმწიფო. ასევე იმ სტუდენტებს გაუკეთეთ არაზღაურებას სტაჟირებას მერიაში და ქალაქში მაცხოვრებელზე რა თქმა უნდა დედაქალაქის პროგრამას წარმოგიდგენთ მე რეგიონებში თავკეთა სხვა მაჟორიტარები და მეორე კანდიდატები წარმოგიდგენენ იმიტომ ყველა რეგიონი თავის სპეციფიურად არის და ყველგან თავის სპეციფიურად ხდება ყველა ფრესკა გაკეთება მაგრამ ეს პროგრამები მე დარწმუნებული ვარ რომ ყველა რეგიონში იგივე იქნება არა რომ დისკრიმინაციული იქნება რომ არა ოზურგეთში მაცხოვრებელი ხო სხვა პირობები არა ოზურგეთ თქვენ ოზურგეთ ხაცები ბატონო არჩევი ბიუჯეტი იცით საერთოდ რა არის? ზუსტად ჩვენ ბიუჯეტს გავზდით. ეს პროგრამა არის თბილისის ბიუჯეტზე. მე რასაც ვლაპარაკობ, ოზურგეთის ბიუჯეტზე, ოზურგეთის მაჟორიტარის განდებნა გახსენეთ, იმიტომ რომ იქაც უფრო ბევრად კაი ინოვაციები და ყველა კუთხეს თავისის ასე ვთქვათ, კონკრეტული მიდგომა ჭირდება. ამ შემთხვევაში 200,000 საინტერესო ქვეყნის მყოფ, ესე ქვეყნის მყოფ სოციალურ დაუცველ მოსახლეობის სტუდენტებს დავაფინანსებთ, ასევე არასღეურებას სტაჟირებას მოახდინოთ
მოხდეთ პროფესიული ნიშნით მერიაში, ანუ რა პროფესიის არის სტუდენტი, იმის სტაჟირებას, არაზღაურებას სტაჟირებას მოხდეთ მერიაში იგივე განხრით, ასევე ჩვენ მოვახდეთ 2 მილიონამდე ლარს დავხარჯავთ სამოქალაქო ინიციატივებზე ახალგაზრდების. ანუ რაც სამოქალაქო ინიციატივები ექნებათ, მისი განვითარებისთვის ყოველწლიურად 2 მილიონი ლარი დაიხარჯება და რაც შესაბამისად ახალგაზრდებს მისცეს მეტ სტიმულს, დაეპყრონ პროფესიულ განათლებას, ტექნიკურ განათლებას და თავიანთი ცოდნა სახელმწიფოს დახმარებით, უბრალოდ მუნიციპალიტეტის დახმარებით განავითარონ და უფრო ეფექტური გახადონ. ასევე ჩვენ ახალგაზრდებთან დაკავშირებით შევეცდებით, რომ ყველა ახალგაზრდას მისცეს შესაძლებლობა, რომ აი არაზღაურებს სტაჟირებას რაც თვითონ რომ შემდეგ მომავალში დარჩენ თუ ისე გამოვლენ თავიანთ პროფესიულ შესაძლებლობებს იმის სამსახურში და უკვე სრულფასოვანი წევრები გახდნენ კოლექტივის და იმ სამსახურის და დაფინანსებას როცა ვეხებით თქვენ ანაზღაურება სრულად დაფინანსებთ ამას? რა თქმა უნდა. რა დაფინანსება დავშვათ? კერძო სასწავლებლის უმაღლეს სასწავლებელი? კი. ანუ მოგახსენებთ უმაღლეს სასწავლებელი არის საჯარო სამომწყებლო ისე კერძო სამართლის ეროვნული პირები. აქედან გამომდინარე ჩვენ ყველა სტუდენტს დავფინანსებთ, ვინც არის 200,000 სამეტოქო ქულის ქვეშ. დიახ, მაგრამ სასწავლებენ კერძოში თუ სახელმწიფო? სულ ერთია, კერძო უმაღლეს სასწავლებელში ისწავლებენ თუ სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებელში? მათ ყველას დაუფინანსებთ, რა თქმა უნდა. კარგი, თქვენ პოპულიზმია თქო ზუსტად მაგაზე ვაუ. ბატონო, აქვს ეს ყველაფერი დათვლილია, დათვლილი. ჩვენ გეგმავთ დაეცლებ დათვლილია და ბატონო, არჩევნები თქვენ ერთი სიტყვა თქვით, ხოლმე ხოლმე პოპულიზმი, პოპულიზმი. კონკრეტულად რა ვიქეთ, რატო არ არის ჩვენ? ჩვენ ქონდა ზუსტად ამ ახალგაზრდებთან დაკავშირებით და სტუდენტებთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ინიციატივა ქონდა, როდესაც საკონსტიტუციო კომისია იყო შეკრებილი და სახელმწიფო ასე ვთქვათ ქართული უცნობ ახალ კონსტიტუციას წერდა, მაშინ შევედით ჩვენ საკონსტიტუციო ინიციატივით, რომ სწავლა განათლება იყოს ხელმისაწვდომი. იმას 40,000 ქულა ექნება, 200,000 თუ 300,000, მაგას არსებითი მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს. რა თქმა უნდა, ოჯახს, რომელსაც შემოსავალი არ აქვს, ოჯახის წევრები, რომლებიც არიან მუშევარი და მას უნდა სწავლა, შვილს უნდა სწავლა განათლება, ის არ უნდა იყოს შეზღუდული იმაში, რომ მიიღოს მან განათლება. აქედან გამომდინარე ხელმისაწვდომობას, რასაც კერძო სკოლაში, კერძო უნივერსიტეტში, კი ბატონო, თუ ფული გაქვს, იბრძანდი, ისწავლე, მერტვა ხელი მოგიმართავს. მაგრამ როდესაც სახელმწიფო ბიუჯეტი და უნივერსიტეტი ფინანსდება, როდესაც რექტორები, პროფესორები, მასწავლებლები ბიუჯეტიდან ფინანსდებიან და ხელფასს იღებენ, აქედან გამომდინარე კეთილი უნდა ინებონ და იმ ახალგაზრდებს, რომლებსაც წყურიათ, რა თქმა უნდა, არა მარტო მოდა საპოლილები რო არიან ზოგი და აუცილებელია რომ ისწავლოს და მეტი არაფერი და რომ გამოიყურა უნივერსიტეტის კარებს, აღარ ახსოვთ საერთოდ უნივერსიტეტი ტექნიკური თუ უმაღლესი სასწავლებელი სკარები. მე მაგაზე არ ამბობ ლაპარაკი. როდესაც სტუდენტს არ აქვს იმის საშუალება, რომ სრულ ყოფილად ისწავლოს, მე რაც გულისხმობ, როდესაც ახალგაზრდა ჩამოსულია რაიონიდან და სწავლობს აქ, მას უწევს მუშაობას, რათა თავი ირჩინოს, იმიტომ რომ კატასტროფა ხდება რეგიონებში, ხალხო არ არის სამუშაოები, ეს ფერმერები იქნებიან თუ გლეხები იქნებიან, ხო, ვერ ქნიან იმხელა დოლარს, თქვათ რომ მის შვილს მისცენ განათლება, ყველა მიწაზე ვერ მუშაობს, რა თქმა უნდა, უამრავი ნიჭიერი ახალგაზრდა რაიონი და ჩამოსულები, მათ არ აქვთ იმის საშუალება, რომ მხოლოდ და მხოლოდ სწავლას მიეცენ და მათ უწევთ ფიზიკური შრომაც. აქედან გამომდინარე, ჩვენი ინიციატივა იყო ასეთი, რომ სტიპენდიების სახით შემოსულიყო, რა თქმა უნდა, ის 1000-ანი იქნება წარჩინებული მოსწავლე, რომელიც იქნებოდა, მის წახალისება იქნებოდა ის, რომ მას იმის ფიქრი აღარ უნდა ქონდეს და მან უნდა იზრუნოს იმაზე, რომ განვითარდეს, ეძიოს ახალი მასალები და არა იფიქროს საჭმელზე, ეძიოს და მოიძიოს, წავიდეს ბიბლიოთეკაში, დაჭდეს, წაიკითხოს, ინტერნეტში მოიძიოს, ხელმისაწვდომი იყოს მისთვის ყველა ის პირობა. ეს კონსტიტუციაში გვიწერია, რომ ხელმისაწვდომი უნდა იყოს, მაგრამ როგორ? არც ერთ ხელისუფლებას პასუხი არ გაუწია. ამ პოლიტიკით, რა პოლიტიკათაც მიდიოდა წინა ხელისუფლებას და დღევანდელიც, ხო, მალე მართლა თბილისში გახდება საქართველო. Так, ძალიან დიდი მადლობა დღეს ჩვენთან გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მინდა მოგწესრიგოთ შესაძლებლობა, რომ მიმართოთ თქვენს ამომრჩევალს წინა საარჩევნოდ. ბატონ გიორგი. კი. მოგმართავთ მუხიანელებო, თბილისელებო, მე გიორგი ჟანუტაშვილი, პროფესორი და ადვოკატი. მე ვაპირებ, რომ თქვენი ინტერესები დავიცვა თბილისის საკრებულოში. მე ვაპირებ, რომ მუხიანში არ იყოს პერიფერია და დაჩაგული სხვა რაიონებისგან განსხვავებით. ასევე ვაპირებ, რომ ყველა ის პრობლემა, რომელიც თქვენ გაწუხებთ, სოციალური
არა სოციალური, ეკონომიკური ხასიათის, არა იმ რომელიც მუნიციპალიტეტის ხელში არის და მუნიციპალიტეტს შეუძლია გადაჭრას, მე ვიქნები თქვენი ადვოკატი და თქვენი ინტერესების დამცველი ამ პრობლემების გადაჭრაში და გვირდებით, რომ ერთად ჩვენ ამ ყველა პრობლემას მოვაგვარებთ. მოვაგვარებთ პრობლემას, როგორც არის მუხიანი ოლში წყლის, კანალიზაციის პრობლემა, გზის პრობლემას 21 საუკუნეში, გზაროსა არ ექნება თბილისის მოსახლეობას. ანუ ჩვენ გვქონდა ორი ალტერნატივა, ან ისევ უიმედობა, უუნარობა, კორუფცია და ნეპოტიზმი იქნება ჩვენ ქალაქებში, ან იქნება განვითარება ეკონომიკური, აღმავლობა, ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება და პროფესიონალიზმი. ზუსტად ეს ჩვენ შეგვიძლია და ჩვენ ამას გავაკეთებთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის და იმედი გვაქვს, რომ 21 ოქტომბერს აუცილებლად გავიმარჯვებთ ჩვენ თქვენი დახმარებით. მინდა მიმართო არამხოლოდ დედაქალაქი თბილისის მოსახლეობას, არამედ სრულიად საქართველოს მოსახლეობას. ჯერ პირველ რიგში მინდა მადლობა უთხრა მათ, რომ ამ 25 წლის განმავლობაში გაუძლეს უამრავ გასაცდელს, უამრავ დაპირებას. ძალიან ბრძენია უკვე და ჩვენი მოსახლეობა და ძალიან კარგად იცის ამ დაპირებების უკან რა დგას ხოლმე. ამ დაპირების მერე ნახეთ ჩვენ ნაციონალური მოძრაობა, ნახეთ შევარდნაძე, ნახეთ ქართული ოცნებაც, როგორ დაივიწყეს არჩევნებიდან არჩევნებამდე მოსახლეობა და მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების წინა პერიოდში ახსენდება თხოლმე და კარდაკარი და ბუკლეტები ზუსტად მაშინ იბეჭდება ხოლმე და მაშინ ახსენდება ჩვენი მოსახლეობა. მე მოგეხსენებათ, გახლავართ მემარცხენე ალიანსის წევრი, აღმასრულებელი მდივანი. ჩემთან ერთად გუნდში არიან სოსო შატმერაშვილი, ჩვენი თავმჯდომარე, პოლიტიკური მდივანი ახაძაგანია, ჯიბლაძე პაატა, კონსტანტინე გუგუშვილი, დავით ვერძეული და უამრავი ის ადამიანი, რომელიც თითოეულმა თქვენთაგანმა ძალიან კარგად იცით და ნახეთ მათი გამვლილი ცხოვრების განმავლობაში შეხედეთ და შეაფასეთ ალბათ რა იყო მათთვის საზრუნავი, რომ სახელმწიფო დღეს რომ თქვენ შვილებს ურიგდებათ სკოლებში, ზუსტად ჩვენი პროგრამის მიერ იყო განხორციელებული სასწრაფო დახმარება, რომ დღესდღეობით უფასოა ზუსტად ჩვენი პროგრამის და ჩვენი პროექტის მიერ იყო განხორციელებული. ჩვენ ოპოზიციაში ყოფნის პერიოდში მოახერხეთ უამრავი თქვენთვის სასიკეთო საქმის და პრობლემის მოგვარება. ეს შეეხებოდა ძველი დავალიანების ჩამოწერა იქნებოდა, წყალი, დენი, გაზი თუ რა იყო. ჩვენ შეგვიძლია დღესაც თქვენთან ერთად უამრავი პრობლემის მოგვარება. მე იმედი მაქვს, რომ წელს თქვენ მიიღებთ ზუსტად სწორ არჩევანს და 21 რიცხვში შემოხაზათ ნომერ 9 პარტია მემარცხენე ალიანსის ნომერი გახლავთ, ნომერი 9. არ მივცეთ საშუალება ნაციონალურ მოძრაობას და მის სატელიტებს, რომ ისევ ქონდეთ რაღაცა ბერკეტები ქვეყნის მართვაში და არ მივცეთ ისეთივე უმრავლესობა ქართულ ოცნებას, როგორიც აქ დღესდღეობით, რათა რეალურად მოხდეს თქვენი პრობლემების მოგვარება. იმიტომ რომ ჩვენ ჩვენი კეთილდღეობისთვის, ჩვენ არასდროს არ გვიღალატია ჩვენი სინდისისთვის, ყოველთვის თანამოჩებილია განსხვავებით გარკვეული პოლიტიკოსებისგან, რომ დაცვის გარეშე ვიაროთ, იმიტომ რომ ჩვენ თქვენი ფული არასდროს მიგვითვისებია, ჩვენ ჩვენი კეთილდღეობისთვის, ჩვენი ოჯახის კეთილდღეობისთვის სინდისი ნამუსი არასდროს არ გაგიყიდია. ასე რომ ძალიან ვთხოვთ, მივბრძანდით, ნუ იქნებით ნიჰილისტურად განწყობილები არჩევნებზე 21-ში და შემოხაზეთ ნომერი 9, თუ გინდათ რომ მოგვარდეს თქვენი პრობლემები და არა ეს პოპულისტური განცხადებები ისმინოთ მომავალ არჩევნებზე. მერე პრეზიდენტობის კანდიდატი ეყოლებათ ერთ თუ მეორე პარტიას და მერე მოისმენთ ახალ ზღაპრებს ამ ორი პარტიისგან. ძალიან დიდი მადლობამდე გადაგიხატოთ კიდევ ერთხელ სტუდიაში მომძანებისთვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ ეს გახლავართ გადაცემა პოლიტიკური სპექტრი. მე კი ამ გადაცემის წამყვანი გვანცა ციკლაური გახლავართ და დროებით გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის.